საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. განათლების საკითხებისთვის არაერთი გადაცემა დაგვითმია იმ 7 წლის განმავლობაში, რაც რეალური სივრცე ეთერშია და 7 წელია მაინც ვამბობთ, რომ განათლებაზე არასაკმარისად ვლაპარაკობთ. ამ ქვეყანაში ნებისმიერი პრობლემის მიზეზის კარგი და ღრმა ანალიზი აუცილებლად მიგვიყვანს არასაკმარის განათლებასთან, პირველ რიგში სკოლამდე. ამიტომაც დღეს 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს ჩვენ ისევ იგივე კითხვების დასმას ვაპირებთ, რაც აქამდე დაგვისვამს ამ 7 წლის განმავლობაში. რა გარემოა სკოლაში, რას და როგორ სწავლობენ ჩვენი შვილები, ვინ ასწავლის მათ და გვაქვს თუ არა სიმშვიდის საფუძველი ყოველ დილას, როცა ბავშვებს სკოლაში ვუშვებთ. ერთი წლის წინ ამ სტუდიაში იჯდა განათლების მინისტრი, რომელიც უშუალოდ სკოლის მოსწავლეების კითხვებს პასუხობდა. მაშინ მივხვდით, რომ თუ გვინდა რამე შევცვალოთ სკოლაში, პირველ რიგში ბავშვებს უნდა მოусმინოთ. ამიტომ დღესაც სტუდიაში არ არიან არც ექსპერტები, არც მასწავლებლები, არც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, აქ არიან მხოლოდ მოსწავლეები საქართველოს სხვადასხვა სკოლებიდან. ისინი მისი ხარისხიანი განათლებაც და უსაფრთხოებაც განსაზღვრავს ამ ქვეყნის მომავალს. და თავისთავად ცხადია, პირველ რიგში მათ ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ, ხოლო მათ კითხვებს და მოსაზრებებს მოусმენენ და უპასუხებენ განათლების სამინისტროს წარმომადგენლები. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა, მე გავფრთხილებთ, რომ გვაქვს საათნახევარი მხოლოდ, აქედან დაახლოებით 10 წუთს ჩვენ წაგართმევთ, იმიტომ რომ ჩვენს გვაქვს ჩვენი ვიდეო შეკითხვები მომზადებული. პირველი შეკითხვა, ვინ არის მზად? გვანცა, შეგიძლიათ დასვა? სალომე. მოგესალმებით, სალომე ვარამუშვილი ვარ, თბილისის 192 საჯარო სკოლიდან. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის. ვფიქრობ, რომ ასეთი შეხვედრები ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია და დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. რაც შეეხება ჩემს შეკითხვას, მაინტერესებს, ფიქრობთ თუ არა, რომ განათლების სისტემაში შეიტანოთ ცვლილებები იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგადი განათლების მიღების შემდგომ, გულისხმობ მე-9 კლასის შემდგომ პერიოდს, ჩვენ გვიწევს ვისწავლოთ ისეთი საგნები, რომლებიც ზუსტად ვიცით, რომ ჩვენს მომავალ პროფესიას არ გამოადგება. დიდი ხანია ამ შეკითხვის დასვა მინდა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დიფერენცირებულ სწავლაზეა საუბარი, ხო? დიახ, დიდი ხანია ამ შეკითხვის დასმა მინდა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამ 3 წლის განმავლობაში გვიწევს დაახლოებით 12 საგნის შესწავლა, როცა შეგვიძლია, რომ ეს დრო მოვახმაროთ ჩვენი მომავალი პროფესიაში რეალიზებას, უფრო მეტ პროგრესს და ასე შემდეგ. და მაინტერესებს, აპირებთ თუ არა აი ამ ხრივ განათლების სისტემაში ცვლილებების შეტანას. ქალბატონი, ალბათ თქვენ უპასუხებთ ამ შეკითხვას, ხო? გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა დათმობისთვის ეთერის, იმიტომ რომ თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, განათლებაზე საუბარი უნდა მიმდინარეობდეს მუდმივად, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის ის სფერო, რომელიც უზრუნველყოფს ამ ქვეყნის განვითარებას, როგორც ეკონომიკურად, ასევე საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად და ეს არაერთხელ გაჟღერდა უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან და ალბათ ყველას მოგიხსენებათ ეტაპობრივად ანონსდება ჩვენს მიერ სხვადასხვა სფეროში რეფორმების თუ განვითარების სხვადასხვა ეტაპები. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, პრაქტიკულად ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ზოგადი განათლების სისტემაში და არა მხოლოდ, იმიტომ რომ როდესაც საქმე ეხება ეროვნულ სასწავლო გეგმას და ზოგადად რას ვსწავლობთ სკოლაში, ეს არის ღერძი იმ ყველაფრისა, ასე ვთქვათ, რაზეც უნდა დაშენდეს არა მხოლოდ ზოგადი განათლების სისტემა, არამედ პროფესიული, უმაღლესი მეცნიერება და ასე შემდეგ. მოგიხსენებათ, ჩვენ ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელიც განსაზღვრავს სხვადასხვა მისაღწევ შედეგებს მოსწავლეების, დამტკიცებულია ქვეყანაში და ის ნამდვილად შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს, თუმცა მუდმივად ხდება მისი განახლება. ჩვენ სწორედ ახლა ვმუშაობთ იმ ახალ სისტემაზე, როგორ დავხვეწოთ ეროვნული სასწავლო გეგმა ისე, რომ ის იყოს უფრო მეტად ორიენტირებული უნარებზე და კომპეტენციებზე. ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს ის, რომ მოსწავლე, მიუხედავად ჩემი თქვენს მიმართ დიდი პატივისცემისა, ასაკობრივი და სხვა ნიშნით, ჩვენც კი ზრდასრულები ცხოვრების განმავლობაში არაერთხელ ვიცვლით მოსაზრებას ის თუ რა გვაინტერესებს და სწორედ ამითი არის საინტერესო 21 საუკუნე, რომ ჩაკეტილი შესაძლებლობები არ უნდა არსებობდეს. ჩვენ გამოვედით უკვე და ვცდილობთ გამოვიდეთ იმ სისტემიდან, როდესაც ერთხელ მივიღებდით გადაწყვეტილებას, რომ გვინდოდა ამ კონკრეტული მიმართულებით ცვლა და იმას ვერ შევცვლიდით, გინდაც გადაგვეფიქრებინა. მთელი ჩვენი გუნდის, ასე ვთქვათ, მუშაობა არის მიმართული იმაზე, რომ საერთაშორისოდ აღიარებული მთელი ცხოვრების მანძილზე სწავლა ეს იყოს დაცული და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სფეროებს შორის იყოს კავშირები.
ზოგადი განათლების, პროფესიული განათლების, უმაღლესი განათლების მიმართულებით და ეს კავშირები იყოს იმგვარად, რომ თქვენ არ შეგექმნით შიხები და ბარიერები. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაიუმჯობესოთ ჩვენმა მოსწავლეებმა კომპეტენციები და ზოგადი გამჭოლი უნარები, ასე ვთქვათ, რა მჭირდება მე 21 საუკუნეში იმისათვის, რომ წარმატებას მივაღწიო ნებისმიერ სფეროში. შესაბამისად, გრადაცია საგნების მიზანშეწონილი არ არის, არ არსებობს პირველადი და მეორადი საგნები, თუმცა არსებობს ინტერესები და ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით და ჩვენ ზუსტად ეს ახალი დაგეგმილი საქმიანობა, რომელზეც უკვე ძალიან ინტენსიურად ვმუშაობთ, როგორც ევროპული განათლების სისტემებთან, ასევე სხვადასხვა მაგალითებს ვუყურებთ, უკვე ბრიტანული სისტემა, რომელიც, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ ახლოს არის ევროპულ სისტემასთანაც და სხვადასხვა სისტემებთან, რომ უზრუნველყოთ ის, რომ საგნების სელექცია კი არ გავაკეთოთ. გავაკეთოთ კომპეტენციების ჩამონათვალი იმგვარად, რომ საშუალო საფეხურზე, რომელიც არის დამამთავრებელი ეტაპი, ის კომპეტენციები, რაც თქვენ დაგჭირდებათ ნებისმიერ შემთხვევაში 21 საუკუნეში, ის იყოს უზრუნველყოფილი და ჩადებული ეროვნულ სასწავლო გეგმებში და შესაბამისი საგნები არსებობდეს. თუმცა მუშაობთ დიფერენცირების კუთხითაც, რაც არამც და არამც არ ნიშნავს იმას, რომ იარსებებს რაღაც საგნები, რომელსაც საერთოდ აღარ ისწავლით არასდროს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ უნარების განვითარება მოხდეს დოზირებულად ყველა საგანში. თქვენ ყველა, ზოგადი განათლება ხო ამას ნიშნავს, რომ თქვენ უნდა გქონდეთ საბაზო ზოგადი განათლება კომპლექსური, იმისთვის რომ დააშენოთ ნებისმიერი სფეროს მიმართულებით ის გამოცდილება მომავალში, რაც დაგჭირდებათ. რომ გადაიფიქროთ და აღარ მოგინდეთ მსახიობობა, მაგალითად, არ ვიცი, 25 წლის ასაკში. თქვენ ხო მაინც უნდა ფლობდეთ იმ კონკრეტულ უნარებს, რომელიც შეიძლება სხვა მომიჯნავე დისციპლინაში. დიახ, შესაბამისად, მე შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ეროვნული სასწავლო გეგმის გადახედვა, საგნების და სახელმძღვანელოების სისტემის განვითარება, ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მიმართულება, რის მიმართულებითაც, ასე ვთქვათ, კონკრეტულ გეგმებს უკვე ძალიან მალე წარგიდგენთ და ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭება სწორედ იმას, რომ უნარები, როდესაც სკოლას დაამთავრებს მოსწავლე, მას ჰქონდეს ისეთი უნარები, რომელიც მას გამოადგება პროფესიულ განათლებაში გააგრძელებს სწავლებას უმაღლესში თუ ანუ ცვლილებებს დაექვემდებარება, თქვა ცხოვრების მანძილზე. საუბრობ, არის ეს თქვენთვის მისაღები პასუხი თუ კი ბატონო. შემდეგი შეკითხვა. მოგესალმებით, მე ვარ ვიქტორ თათაშვილი 192 საჯაროს სკოლიდან. დათუნას არალის მკვლელობიდან 2 წელიც არ გასულა, თუმცა რამდენიმე დღის წინ ისევ იყო დანების ტრიალის შემთხვევა და ამჯერადაც 51 საჯაროს სკოლა ფიგურირებდა. მაინტერესებს როგორ აპირებთ რომ აღმოფხვრათ ეს აგრესია ახალგაზრდებში, რადგან აშკარა მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ყველაფერს ვერ გამომკლავდება. პირადად თქვენ როგორ აპირებთ რომ ამ ყველაფერს შეეწინააღმდეგოთ, როგორ უნდა აღმოფხვრათ ეს პრობლემა, თუ შეგიძლიათ რომ აუმწურავი პასუხი გამიცეთ, რა თქმა უნდა. სხვათა შორის ერთ-ერთი კითხვა ბულიკთან დაკავშირებით და ზოგადად სკოლაში ამ მიმართულებით ჩვენც გვაქვს მომზადებული და მოდით ეხლა პატარა ვიდეოს გაჩვენებთ და შემდეგ ალბათ თქვენგან დავიწყებთ, იმიტომ რომ ვთქვათ მანდატურის ინსტიტუტის გაძლიერება და ვთქვათ ფსიქოლოგების ჩართვა ამ პროცესში ეს იყო ვთქვათ სამინისტროს პასუხი ამ თემაზე, მაგრამ მოდით ჯერ მაინც ვნახოთ ვიდეო და შემდეგ გადავიდეთ ქალბატონ ნინოსთან ამ შეკითხვაზე. აი კლასში თუ მასწავლებლმა შეამჩნია რომ მინიმე იჩაგრება, აი ძალიან ცოტა რომ უკიდურესი, ანუ იშვიათად ამჩნევენ, არ ინტერესდებიან ამ. იმიტომ რომ ის არის. ანუ აი მართლა არ აინტერესებთ რა. თუ ფაქტი არ დაუდგათ თვალწინა, თუ არ დაინახეს 2 მეტრში რომ ჩხუბობენ და შეხლა ჩამრევი არავინ. ჩამრევი არავინ არ და ჩხუბამდე როცა შეიძლება ყველაფრის გაჩერება. არ ჩერებენ. სკოლას მნიშვნელოვანი როლი ენიჭება ბავშვებს შორის და ბავშვის მიმართ ძალადობის პრევენციის მიმართულებით. სკოლას ევალება ძალადობის ფაქტების გამოვლენა და ამ ფაქტებზე რეაგირებაც. სახალხო დამცველი ანგარიში მიუთითებს, რომ დისციპლინური სახთელების, სკოლის დისციპლინარული კომიტეტებისა და სამეურვეო საბჭოების საქმიანობა არ არის ორიენტირებული ბავშვის როგორც ძალადობის მსხვერპლის და არასრულწლოვანი მოძალადის საუკეთესო ინტერესებსა და რეაბილიტაციაზე. შესწავლილი შემთხვევების სტატისტიკა მიუთითებს, რომ სკოლებში მაღალია ბავშვთა მიმართ ძალადობის მაჩვენებელი. არ მინდა რა და არც მომწონს ხას რომ უტყავ რა და უტკენ და არ მომწონს, მაგრამ ისეთი ზეწოლა თუ არ ვიზამ
უარესი მე ისე შეიძლება უარესი მოვყეს რომ მე დავიჩაგრო იმის გამო რომ ვერ ავწიე ხელი. სამინისტროდან მიღებული ინფორმაციით 2017-2018 წლებში მანდატურის ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრში გადამისამართდა 2732 ბავშვი, ხოლო 2018-2019 წლებში 1203 მოსწავლე. თუმცა საქართველოში მხოლოდ 8 ასეთი ცენტრი არსებობს. აქედან 2 თბილისშია. თითო ცენტრია რუსთავში, გორში, ქუთაისში, ბათუმსა და ფოთში. გურიის, რაჭალეჩხუმისა და სამეგრელო ზემო რეგიონში საერთოდ არ არის მანდატურის ფსიქოლოგიური მომსახურების ცენტრი. კვლავ პრობლემურია რეფერირების საკითხი, როცა სკოლა ძალადობის და ბულინგის ფაქტების შესახებ პოლიციას და სოციალური უზრუნველყოფის სააგენტოს ატყობინებს. ბოლო 2 წლის განმავლობაში სკოლამ სააგენტოს 400 შემთხვევის შესახებ აცნობა, ხოლო პოლიციას 40 შემთხვევის შესახებ. ამ შეტყობინების ხვედრითი წილი თბილისზე, იმერეთსა და ქვემო ქართლის რეგიონებზე მოდის. რაჭალეჩხუმიდან შეტყობინება საერთოდ არ განხორციელებულა. შეიძლება რომ სკოლა ისე დაამთავრო, რომ არც ერთ ჯგუფში არ მიიღო მონაწილეობა. კი. მაგრამ შეიძლება იმაზე დაგიჯდეს, რომ მეგობრების გარშემო დაამთავროს სკოლა. ნანა. უარის თქმა რთულია მოკლედ. ეს იყო ჩვენი მოკლე ვიდეო ჩანახატი. ჯერ მაინც ალბათ ვიტალის შეკითხვას უპასუხოთ და შემდეგ მეც დავსვამ შეკითხვას ამ თემაზე. ნამდვილად ძალიან აქტუალური შეკითხვაა და მანდატურის სამსახურის როლი რა არის ამას ვიტყვი. ზოგადად ვიცით რომ არის ძალადობის შემთხვევები, ბულინგი მათ შორის და მანდატურის სამსახური ახლა როგორი იყოფა ახლა არ ვიცი ბავშვებმა იციან თუ რა, ამიტომ გავშლი ამ თემას. ერთი ნაწილი არის მანდატურის ნაწილი, როდესაც უსაფრთხოებაზე არის პასუხისმგებელი მანდატურის სკოლაში და ასევე გვაქვს ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრი, უკვე მანდატურის მიერ იდენტიფიცირებული ბავშვები, თქვა ძალადობის შემთხვევაში, ხო ან თუნდაც დირექციის წარმომადგენლების მიერ რეფერირდებიან ცენტრში, ისევე როგორც მომსახურების სააგენტოში. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი რა საკითხი ხარ ჩვენი რეპორტაჟიდან, რასაც ხედავთ ასევე, რომ არიან ბავშვები, რომლებიც მსხვერპლის როლში არ არიან, თქვათ, მაგრამ არიან ამ ყველაფრის შემსწრე და თქვათ, მათაც სჭირდება დაორიენტირება იმ სივრცეში, ახლა როგორც ბავშვი ამბობდა, თქვათ, რაღაცას თუ არ გააკეთებს, შეიძლება მეგობრის გარეშე დაასრულოს სკოლა, არა და შეიძლება სულაც არ მოსწონს, რისი გაკეთებაც უწევს. ესე იგი, ამ ბავშვებსაც აი ეს გამკლავების მექანიზმი როგორ უნდა დაორიენტირდეს ამ სივრცეში, ისე რომ თქვათ მეგობრებიც ყავდეს და თქვათ არც ინანოს თუ კი რაიმეს მოიმოქმედებს, აი მაგალითად ვიღაცას შეატყობინებს, ხო? და ასევე იმ ბავშვებსაც, ვინც მსხვერპლის როლში არიან და იმ ბავშვებსაც, ვინც მოძალადის როლში არიან. ამიტომ ზოგადად აი შეუმჩნეველი რჩება ბავშვმა თქვა რეპორტაჟისას, ნუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? თუ კი რეფერირება შეუჩლის ხელს თავისთავად. ეხლა თქვა მანდატური რაღაცას აკვირდება საგაკვეთილო პროცესზე, არა, უფრო თქვა ამ პროცესს მიღმა, თქვა რა ხდება სკოლის ტერიტორიაზე, დერეფანში და ასე შემდეგ. ძირითადად მან ხდება მძიმე შემთხვევები თავისთავად. საკლასო გარემოც თავისთავად ძალიან საინტერესოა დაკვირვებისთვის, ხო? აი ეგ რაც ხდება კლასში, ეს როგორ შეამჩნიო, მე როგორ მართო ეს პროცესები, ნუ ამის ცოდნა რასაკვირველია მასწავლებელს მართებს. ძალიან საწყენია და ომბუდსმენის ანგარიშშიც არის ეს, რომ აი ვთქვათ, ზოგჯერ ხდება ისე, რომ ყურადღების მიღმა რჩება, ან რეაგირების ისეთი ფორმები არის, ვთქვათ, რაც ბავშვს, ვთქვათ, არ ანანებინებს, რომ ვიღაცას უთხრა, ხო? ამიტომ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ადრე თუ მანდატურის სამსახური აქეთ იღებდა მხოლოდ გადმომისამართებულ ბავშვს და ძირითადად ამ მანდატურის სამსახურის ამ 8 ცენტრში და ახლა კიდევ 2 ცენტრი იხსნება, ვთქვათ, ამ ცენტრის შენობაში ხდებოდა მომსახურების მიწოდება ბავშვისათვის. ეხლა მივხვდით, რომ მნიშვნელოვანია, რომ ხო, იქით სასკოლო ინტერვენციები, ანუ ჩარევები განხორციელდეს და მაქსიმალურად სამსახურმაც მოიცვა სკოლები, რომ თვითონ მთელი სკოლა, არა მხოლოდ რომელიმე მასწავლებელი ან რომელიმე დირექციის წარმომადგენელი, ამ თქვათ დარაჯი თუ ვინც არ უნდა იყოს, ხო? აი მთელი სკოლა ბავშვებიანად იაზრებდეს რა არის საჭირო იმისათვის ერთად რომ გავაკეთოთ, რომ აი ესეთი შემთხვევები, რომ ბავშვი კომფორტულად თავს სკოლაში იმიტომ არ გრძნობდეს, რომ ან მსხვერპლი არ აღმოჩნდეს, ან მოძალადე არ აღმოჩნდეს, ან ამ ყველაფრის შემყურე, აი როგორ უნდა გავანოყიეროთ ასე სასკოლო გარემო.
ეხლა უკვე დავიწყეთ 4 სკოლაში უკვე შევედით და კიდევ ანუ ეს ფსიქოლოგიური ცენტრი არ არის ცალკე, არამედ მანდატურის ფსიქოსოციალური დახმარების ცენტრი უკვე შევა სკოლებში, ასეთია გეგმა. უკვე დავიწყეთ 4 სკოლაში. 4 სკოლაში საპილოტე ალბათ. და 7 დავიწყებთ სექტემბრიდან, ეს იქნება საპილოტე რეჟიმში ვახორციელებთ ამას, რომ აი მთელი მოცვით სკოლა მოვიცვათ ბავშვიან მასწავლებელიან, ყველა ვინც სკოლაში საერთოდ დასაქმებულია. ძალიან მაინტერესებს რა პერიოდი ჭირდება და რა ვადები გაქვთ განსაზღვრული იმისთვის, რომ თქვათ აი ასეთ შემთხვევებში თანადამსწრე ბავშვები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეები შეიძლება არ იყვნენ, მაგრამ ისინიც თანამონაწილეები ხდებიან ამ პროცესის. აი ამ ბავშვებზე მუშაობის რა პერიოდებს გულისხმობთ, აი როგორი უნდა იყოს ინტენსივობა. ნუ პრევენციულადაც თავის ცხადია უნდა ხდებოდეს მუშაობა, მაგრამ უკვე მომხდარ შემთხვევებზე, თქვათ რა პერიოდს გულისხმობთ? პრევენციული მუშაობა არის ასეულო ყველაზე მთავარი, მაგრამ უკვე მომხდარ ფაქტზე რეაგირება როგორ შეიძლება მოხდეს. ნუ პირველ რიგში ბავშვებსაც სჭირდებათ მხარდაჭერა იმაში, რომ გამკლავების მექანიზმები გქონდეთ. აი ვთქვათ, როგორ ასერტულად რაღაცებზე თანაკლასელებს, თუნდაც საუკეთესო მეგობრებს უთხრან რაღაცაზე ვარი. ან ვთქვათ, როგორი რეაგირება მოახდინონ იმაზე, რაც არ მოსწონთ, ისე რომ იცოდნენ, რომ უსაფრთხოდ იქნებიან ამის შემდეგ. ამიტომ მასწავლებლებსაც ჩვენ ყველას უფროსებს გვმართებს რაღაცეების ცოდნა და ინფორმაციაზე, რაც მივიღეთ, იმაზე რეაგირების მართებულად მოხდენა. აი რაღაცა ცოდნა, მოკლედ, რაც არის საბაზისო იმისათვის, რომ პრევენციაც უზრუნველყო, რეაგირებაც მოახდინო და რაც თავარია, ბავშვი არ ჩააყენო ისეთ მდგომარეობაში, რომ მერე ინანოს ის, რატომ გააკეთა რაღაცა, ხო, თქვა, ან რატომ არ მოიმოქმედა სხვაგვარად. ეხლა პერიოდის თქმა ძალიან რთულია გააჩინა რა სიტუაცია და ყველა ბავშვიც თავის პრესოციალური მახასიათებლებით მოდის სამყაროში და მე სოციალური მახასიათებლებითაც ღვივდება ამა თუ იმ მიმართულებით. ამიტომ გააჩნია ინდივიდუალურად თითოეულ ბავშვს რა მდგომარეობა აქვს და კიდევ რას გააჩნია, იცით რომ აი თქვა ბავშვი ჩვენამდე მოდის ზოგჯერ ჩვენი ფსიქოლოგები, სოციალური მუშაკები თავდაუზოგავად მუშაობენ, მაგრამ ბავშვის მიღმა უფრო ბევრი რაღაცა არის ხოლმე მოსაგვარებელი, აი მაგალითად ოჯახში იქ თემში და აი ვთქვათ ოთახში ამ ბავშვთან მუშაობა რასაკვირველია ბავშვისთვის სასიკეთო არის, მაგრამ არა ყოვლის მომცველი. ამიტომ უნდა გაჩაღდეს გაგაფრული მუშაობა, მოკლედ სკოლებშიც, სათემო მობილიზებაც აუცილებელი ოჯახებთან, რაც თავარია და სექტორებმაც ძალიან ეფექტიანად უნდა იმუშაონ და ამაზე სხვათა შორის დავიწყეთ ახლა მუშაობა, იმიტომ რომ მომსახურების სააგენტოსთან ახლა ერთობლივ სამოქმედო გეგმაზე ვმუშაობთ, იმიტომ რომ ესე არ გამოდის საქმე, რომ მხოლოდ ბავშვთან ცალკე ერთმა სამსახურმა იმუშაოს მის ოჯახთან ამ დროს. ან ვთქვათ თვითონ სკოლასთანაც და მასწავლებლებსაც აი ამ ცოდნის გამყარებაში სჭირდებათ მხარდაჭერა და ვთქვათ თუ მასწავლებლის დაბნეულია როგორია სწორი სვლა, მუდმივად უნდა კონსულტაცია შეეძლოს ამ საქმის ცოდნისთან. ხო, აი სანამ ეკასთან გადმოვა, მე აუცილებლად მინდა ახლა ბავშვებს ვკითხო, თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ზოგადად როგორ უნდა აღმოიფროს ბულინგი სკოლებში? იკა, როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ მანდატურს არ უნდა კონდეს, ანუ მანდატურ პატრულში ეკავს პოლიციაში. ეს უნდა იყოს უკიდურესი ზომა და არა პირველივე, აი მე არ უნდა მეშინოდეს მანდატურის. მე ესე ვფიქრობ და ანუ მანდატური იმდენად ჩვენთან გვერდზე უნდა იყოს და მეგობრულად უნდა გვექცეოდეს, რომ ანუ იქ მანდატური ძალიან რომ გამოიხედება უკვე უნდა მიხვდეს. ანუ ნდობა თქვენ შორის უნდა თუნდაც კონფლიქტი რა დონისაა, ანუ რაღაცა კონფლიქტი შეიძლება დამთავრდეს ჩხუბით, რაღაცა კონფლიქტი შეიძლება უბრალოდ კამათით დამთავრდეს და მაგრამ შენი მანდატურთან მეგობრობა ხო შეიძლება იყოს არასწორად ახმული შენი მეგობრების მიერ და ამან პირიქით მეტი პრობლემა რატომ უნდა იყოს მარტო ჩემთან ის მანდატური, ჩემ მეგობრებთან ერთადაც უნდა იყოს. ის ყველასთან უნდა მეგობრობდეს, ხო? ანუ არ უნდა იყოს ის, რომ მე აი მანდატური მოდის წამოვიდეთ, ანუ მე ჩემი ასეთ ესე არ უნდა იყოს. ანუ ის უნდა იყოს ფაქტიურად ყველას მეგობარი და უნდა ფლობდეს ინფორმაციას თავიდან ბოლომდე, რომ პრევენციულად თქვა დააზღვიოს რაღაცა. თორნიკე, თქვენ რა? იგას და დავამატებ კიდევ ერთ რაღაცას, რომ მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში, რომ დღეს მანდატურის ფუნქცია არის სკოლებში მოშლილი იქიდან გამომდინარე, რომ კერძოდ ჩემ სკოლასთან ვიტყვი, მეც გონია, რომ მოსწავლეები და არა მარტო მოსწავლეები, მთლიანად მოსწავლეებმა უნდა იმეგობრონ მანდატურებთან. დღეს ეს ყოველ შემთხვევაში ჩემ სკოლაში არ არის ესე. აი რა უშლის ამ მეგობრობას ხელს თქვათ? ანუ ისინი ორიენტირებული არიან ძირითადად ოქმების დაწერაზე. და არა ესე ვიტყვი რა პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენი სკოლიდან სადღაც 50 მეტრში არის ეს ესე ვთქვათ რაღაც გარჩევები და აი აქედან გამომდინარე უკვე კითხვას რო უსმევ მანდატურს ის პასუხობს, რომ არ შედის მის კომპეტენციაში. ანუ სკოლის შენობიდან გარეთ უკვე ითვლება, რომ ეს მისი კომპეტენცია არ არის. დაახლოებით იგივე მოხდა 51 სკოლის შემთხვევაშიც.
გთხოვთ დავით, რა უნდა მოხდეს რომ აგრესია შევაჩეროთ სკოლებში? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა ვფიქრობ. ყველაფერში დიდი როლი უნდა ითამაშოს დამრიგებელმა. კლასის დამრიგებელმა, რასაც პირადად ჩემი დამრიგებელი ახერხებს, მაგრამ როგორ ახერხებს დათო ძალიან მაინტერესებს როგორ ახერხებს? მეგობრული ურთიერთობით და კარგი ურთიერთობით რა თქმა უნდა ბავშვებთან, მის მოსწავლეებთან, ეს ერთი და მეორე ძალიან აქტუალური თემა არის მანდატურების მოვალეობა, რას აკეთებენ ისინი იმისთვის რომ ეს პრობლემები აღმოიფრქვას, ეს არის პირველი და მეორე არის ის რომ ემსახურება თუ არა ჩვენს დაცვას, ჩვენს უსაფრთხოდ ყოფნას მანდატური და ერთი შეხვედრით მანდატურის მოვალეობა უბრალოდ მასწავლებლების დახმარება იმაში რომ დისციპლინური საკითხები მოგვარებული იქნას. და ეს ასე უნდა იყოს თუ სხვანაირად უნდა იყოს შენ როგორ ხარ? სხვა მოვალეობები უნდა ქონდეს ჩემი აზრით მანდატურს, იმიტომ რომ სხვა ბევრი რამე უფრო მნიშვნელოვანი არის ვიდრე დისციპლინა გაკვეთით. გასაგებია ნიკა და მე ანა. პირველ რიგში აღნიშნოთ ის, რომ ბავშვი არის უფაგიზესი არსება, მით უმეტეს გარდატეხის ასაკში და როდეს ერთი არასწორი სიტყვა საკმარისია იმისთვის, რომ ეს ურთიერთობა დაინგრეს. და რამდენად სწორი სიტყვებით ლაპარაკობენ ხოლმე. ან მანდატურებით უნდაც ბავშვები, ფაქტია, რომ აგრესია არის ხოლმე ბავშვებიდანაც, მანდატურებიდანაც. რატომ მიწე რო ოქმს, რატო აკეთებ ამას, ხო? მე ხელს მიშლი რაღაცაში. და ეს არ უნდა არსებობდეს პირველ რიგში. უნდა იცოდეს მანდატურმა, როდის როგორ უთხრას ბავშვს, როგორ უნდა დაელაპარაკოს ბავშვს. იმიტომ რომ მე-9 კლასში რო ვიყავი, ფაქტია, რომ ყველა, ხო, მე-9 კლასში და მე-10 კლასში და გარდატეხის ასაკში ჩვეულებრივად ჩვენი პიროვნება ყალიბდება მაშინ. და ერთი რაღაცა შეწინააღმდეგებად საკმარისია იმისთვის, რომ მოხდეს გაურკვევლობა, კამათი, ჭუბი და ასე შემდეგ. ნიკა ყოფილა თქვა შემთხვევა, რომ აი რაღაცა მზადდება ჯანყი, მზადდება რაღაცა ჭუბი ან ესეთი მსგავსი სიტუაცია. ასეთ შემთხვევაში შენ როგორ იქცევ? აი კონკრეტულად ერთი მოქალაქე. ჭუბის დროს ბავშვებს შორის თუ შენ მეგობრებს შორის, აი ბიჭები იყრიბებით და ვთქვით, რომ გავარკვიოთ პირველ რიგში ლაპარაკით და ცივილურად, მაგრამ როცა ეს შესაძლებელი აღარ არის, მე უკვე რადიკალურ იქამდე გადადის ხოლმე. და რით იმთავრდება ეს ყველაფერი? როგორ ახერხებთ მაშინ იმას, რომ თქვა თქვენ სკოლაში მსგავსი რამ არ მომხდარა? მაინც შიგნით ხდება ეს? აი არ ჩარეულა არავის? ყოველთვის არის საწინააღმდეგო აზრები ბავშვებს შორის და ამის აღმოფხვრა ერთმანეთში არ უნდა იყოს მარტო, უნდა არსებობდეს მესამე ვინმე, ვინც მოსამართლის როლს დაიკავებს ამ შემთხვევაში. და მანდატური ვერ აკეთებს ამას? მანდატური. შეიძლება მანდატურმა არც იცის რომ ხდება ეს. ეგ არის ყველაზე დიდი პრობლემა. მასწავლებელი ხედავს კლასში რომ დაძაბულობაა და ძალიან იშვიათ შემთხვევაში ესენი მოაგვარებენ ყველაფერს. შეიძლება რომ მასწავლებელმა ვერ დაინახოს ეს ამბავი? რა თქმა უნდა, კი, მასწავლებელიც ადამიანია, ხო, ეს ყველაფერს ვერ აკონტროლებს ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ კლასში ჩვენთან 30-ნი ვიყავით. გასაგებია, 30 ბავშვის გაკონტროლება ძალიან რთულია. ანა და შემდეგ მარიამი კი მოვალ ახლა. მე ამ შემთხვევაში მანდატურებზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ძალიან მეგობრული მანდატურები მყავს ზოგადად. მაგრამ ჩემი აზრით ის რაც ხდება სკოლაში, სარკეა იმის რაც ხდება სკოლის გარეთ. და უნდა ვიზრუნოთ არა მხოლოდ იმაზე, რომ მანდატურებმა და მასწავლებლებმა შეასრულონ თავიანთი ფუნქცია, არამედ იმაზეც, რომ სკოლის გარეთ რასაც ხედავენ ჩემი აზრით ბავშვები იმასვე იმეორებენ, რასაც ოჯახებში ხედავენ, რასაც გარეთ ქუჩაში ხედავენ, იმიტომ რომ სარკე არის ბავშვი ყოველთვის ოჯახის და იმის რაც გარეთ ხდება. ამიტომ უფრო ზოგად ჭრილში არის ჩემი აზრით ეს პრობლემა განსახილველი და არა მხოლოდ სკოლაში. გასაგებია მარიამ და შემდეგ მშობლები უნდა იყვნენ ჩარეულები ამ საქმეში, სკოლამ უნდა ჩართოს აუცილებლად მშობელი. აი კარგი იქნებოდა მაგალითად სკოლას გამოიყო ფსიქოლოგი, რომელიც მშობელთან და აი მშობელი დაამყარებდა ფსიქოლოგთან ერთად თავის შვილთან კომუნიკაციას და ძალიან კარგი იქნებოდა ეს ყველაფერი. ანუ მეტი კონტაქტი ბავშვებთან, დიახ, რა თქმა უნდა, ოჯახების ჩართულობა არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ოჯახებიდან მოვდივართ და ყველაზე დიდ გავლენას მეგობრები კი არა, უფრო მშობლები უნდა ახდენენ და ამას თუ მშობელი ვერ ახერხებს, მაშინ ფსიქოლოგის დახმარება აუცილებელია ჩემი აზრით. ნიკა, თქვენ რას ფიქრობთ? ოჯახის ჩართვა ამ შემთხვევაში უფრო მოაგვარებს თუ უფრო გაართულებს სიტუაციას? გააჩნია შემთხვევას, ანუ ყველა ადამიანი საერთოდ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია, ხო, ბავშვიც და დიდიც. ანუ ბავშვთან ჩემი აზრით სიფაქიზე რა თქმა უნდა საჭირო არის, მაგრამ არ არის მარტო სარკე, ანუ სკოლაში მივდივარ ეხლა და მანდატური არ მეც აი დავეთანხმები, მეც ძალიან კაი მანდატურები მყავს რა წელს მით უმეტეს.
მანამ ქონია ცუდ მანდატურებსაც შეხება. ანუ სკოლაში ამ ცუდი მანდატური უბრალოდ მაინტერესებს უბრალოდ. ნუ შიში. ანუ შიში ხა მართლა ხო არ მეშე ანუ ესე პირდაპირ არ უნდა არ გავიქცევი, მაგრამ ის შენ უნდა გეგულებოდეს, ასეა? მე თუ არ უნდა მეგულებოდეს, გოგოს მაინც უნდა ეგულებოდეს. მე წავალ და მე თვითონ ვეცდები, რომ ბიჭი და მით უმეტეს გარდა ტეხის ასაკში ბიჭი თავის თავზე ბევრ რამეს იმედს ამყარებს. შეიძლება ეს სუდია, შეიძლება ეს კაი, ანუ შეიძლება მე საერთოდ არ დამჭირდეს მანდატურის დახმარება. და მე თვითონ გავაშველო იქ რაც მოხდება, ან მე თვითონ დავეხმარო გარკვევაში სიტყვიერად. ნუ შეიძლება ჩხუბიც მოხდეს, ხა ნუ ბევრი ბიჭი ალბათ, ნუ რავი, არც არსებობს, შეიძლება ვისაც სკოლაში ნაჩხუბარი აქვს და ცოტათი მე თუ ვფიქრობ საჭიროც არის. ანუ ჩაგურის დონეზე არ უნდა გადავიდეს ეს თორე. ჩხუბი ახლა როდესაც ვიღაცას მოკლედ საჭირო არის რა. ასეთი ისე რა. ხო და არ უნდა მქონდეს მით უმეტეს მანდატურთან კი მასწავლებელთან შიში მორიდება უფრო უნდა მქონდეს და პატივისცემა. და მანდატურთან ახლა გოგო რო ჩემი კლასელი გოგო რო წავიდეს და უთხრას მანდატურს რომ ესე ვიღაცები მე მგონი ჩხუბობენ და იმან რომ პატრულში დარეკოს, ნუ ამ გოგოს არ ექნება კაი სახელი რა, არც ჩემი აზრით და სიტყვაზე არც აი ლუკას აზრით. იმიტომ რომ ნუ ჩაგვიშვა არის და ეს არსებობს, ანუ მენტალური ქვეყანა ვართ ჩემი აზრით ყოველთვის. ხო, მაგრამ ეს ხომ და გადაწყდეს ხალხო, როდემდე შეიძლება ეს ასე. მე ეს ვის როგორ ხა ეს მენტალიტეტი რაღაცა დონემდე მე მომწონს არა, მე ეს კითხვა უნდა დაგისვა ახლა შენ პირადად. აი, როდესაც რაღაც დანაშაული ხდება და სხვათა შორის აი სწორედ 51 სკოლის თემაზე, როდესაც არის საუბარი, რომ იქ არის ძალიან ძნელი მისაკვლები, რა მოხდა და როგორ მოხდა და ვინ კონკრეტულად ვისთან, რაზე მოხდა, რაზე იჭხუბეს, ზუსტად ეს არის დღეს ალაპარაკო, რომ ჩვენ არ გვეთანამშრომლებიან. ასეთ შემთხვევაში ფუჭდება საქმე, თუ პირიქით, შენ ფიქრობ, რომ ჩხუბი ხანდახან შეიძლება მოხდეს, მაგრამ აი ჩხუბირითი დამთავრდა. ასეთ შემთხვევაში ასეთ შემთხვევაში ან მაგას ვამბობ მეც რომ გოგოს უნდა შეეძლოს მანდატურთან მისვლა და იმის თქმა რომ აი ეს და მანდატურს აი ეს ყველაფერი ქალმა უნდა იყოს თავის თავზე. არა, ქალმა ნუ ხალი ვერ გააშველებს და მაგიტო და გაიქცეს ამიტომ მანდატურთან გაიქცეს და აი ესეთი მენტალური ქვეყანა ვართ და ისეთ მანდატურს უნდა უთხრას რომ მანდატური ხო არ არის ის რომ მარტო ანუ ტელეფონი ხო არ არის რომ მარტო ადგე და დარეკოს. ანუ მანდატურს ხო ის უნდა შეეძლოს რომ სიტყვაზე თუნდაც პოლიციის გარეშე მოაგვაროს. პოლიცია ჩვენ ასაკში მით უმეტეს ჩხუბის დროს აერევა ბევრს ანუ უნივერსიტეტში თუნდაც სკოლის გაგრძელებაში ხელს უშლის მე თუნდაც იქ რომ რამე ზედმეტი მოხდეს. ანუ მანდატურს უნდა შეეძლოს რომ ისე დაიჭიროს ბავშვი რომ არც მოხდეს ზედმეტი და არც ანუ თას იმართოს გაიგოს. ეს როგორ უნდა მოხდეს შეიძლება თუ დაგვრჩათ რომ ვილაპარაკოთ. თქვენ მერე ვიტალი, მერე გიკა და გადავდივართ შემდეგ შეკითხვას კი. ჩემი თავარი გასაღები ამ შემთხვევაში ურთიერთობებია. მე მხვდა წილად იმის ბედნიერება რომ ყავდეს დირექტორი და მასწავლებლები, რომელსაც ჩემს პრობლემებს გავანდობ, თუმცა მსმენი ასევე ამბები, როდესაც სკოლებში ფსიქოლოგები, რასაც უყვებიან, ჩადიან და დირექტორს ეუბნებიან ამ ყველაფერს, რაც რა თქმა უნდა არასწორია. ფიქრობ, რომ ესაც შენ არ გაქვს იმის ნდობა, რომ უთხრა რაღაც დირექტორს, ან მასწავლებელს, ან თუნდაც ფსიქოლოგს, მით უმეტეს ფსიქოლოგს, შენ რა თქმა უნდა იყედები საკუთარ თავში, რა თქმა უნდა შენ ბოლოს გამოდიხარ დაბულინგებული, რა თქმა უნდა შენ ჩაგრამეს საბოლოოდ. ასე რომ ჩემი აზრით მთავარი გასაღები იმის რომ მოგვედეს ეს პრობლემები, სწორედ ურთიერთობებია. სწორედ ის ასე ვთქვათ საშენი მასალა, რომელიც უნდა დაფუძნდეს ურთიერთობაზე, როგორც მოსწავლის და დირექტორის ან მასწავლების, ასევე თვითონ მოსწავლეებს შორის. მადლობა ყველაფერთვის. მადლობთ. უცხოურ ქვეყანაში ვარ გასვლითი პროგრამით დამყოფი და მინდა ვთქვა, რომ საერთოდ არ არის მაგალითად გერმანულ სკოლებში მანდატური. მაგრამ ესეთი პრობლემები არის და მართლაც ესეთი მენტალიტეტი გვაქვს საქართველოში და უნდა იყოს ქართულ სკოლებში ფსიქოლოგი, როგორც არის მაგალითად რუსულ სკოლებში და რა თქმა უნდა ამ საქმეში უნდა იყოს ჩარეული ოჯახი. იმიტომ რომ როგორც ანამახსენა დიდი გავლენა ოჯახის ბავშვზე. თავისთავად ცხადია, იმიტომ რომ გაზრდილია ოჯახში, ეკა თქვენ აპირებდით რაღაცის დამატებას, ნინო თქვენს და შემდეგ გადავდივართ შემდეგ შეკითხვებზე. უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესოა ეს დიალოგი ახალგაზრდებთან. აბსოლუტურად თანხმდებით იმაზე, რომ სკოლა არ არის მხოლოდ მივედით იქამდე და ძალიან მიხარია, რომ ამ მიმართულებით სისტემა ძალიან ღირებულ და მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს, რომ სკოლა არ არის მხოლოდ ფორმალური განათლება. სკოლა რომ წარმოვიდგინოთ, ეს არის სივრცე, სადაც არის ძალიან სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოწყვლადი ჯგუფიც ვთქვათ, ვახსენოთ, სხვადასხვა სოციალური ფენის წარმომადგენელი, სოციალურად დაუცველი ადამიანები. შესაბამისად, ვერ დავინახავთ და ერთ ჭრილში ამას ვერ დავინახავთ, იმიტომ რომ თქვენთან არ ვიცი, მაგრამ არსებობენ სკოლები, სადაც შეიძლება იყოს მიუსაფარი ბავშვი, ეგრეთ წოდებული ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე. ბავშვი, რომელიც არის სოციალურად დაუცველი ოჯახიდან, ბავშვი, რომელიც უფრო მაღალი ინტელექტუალური ოჯახის წარმომადგენლები. ძალიან ხშირად ხდება, აი ამიტომ მნიშვნელოვანი არის ერთ, ასე ვთქვათ, მთლიანობაში წარმოვიდგინოთ სკოლა და
ყველაზე ღირებული ასევე არის, რაც მნიშვნელოვანია ითქვას, რომ ფორმალურ განათლებასთან ერთად არაფორმალური განათლების აქტივობების ინტეგრაცია. ეს არის კულტურული, ეს არის სპორტული, ნებისმიერი ტიპით გარე გაკვეთილები თუ ასე შემდეგ. მიხარია უბრალოდ რომ დღეს მივდივართ იქითკენ, რომ სკოლა დაინახა ქვეყანამ, რომ სწორედ ახალგაზრდებს ჭირდება ძალიან ბევრი შერწყმა აი ამ ფორმალური და არაფორმალური აქტივობების და კიდევ კარგი სიახლე არის ის, რომ აი ბავშვებმა ახსენეს, რომ აი ფსიქოლოგი იყოს სკოლაში და მას ჭირდება დახმარება. კიდევ ვიღაცა არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი არის კარგად მომზადებული დამრიგებელი, ასევე სამოქალაქო განათლება, რაც ძალიან ღირებულია, რომელიც დღეს არსებობს განათლების სხვადასხვა საფეხურზე, რომელსაც ვთქვათ, ზოგმა ისწავლეთ, ზოგმა გამოტოვეთ და ეხლა ისწავლით და ასე შემდეგ. და რისი თქმა მინდა, ეს არის სოციალური მუშაობა, მე ვახსენე სხვადასხვა მოწვეული ჯგუფები, ეს არის ოჯახი, რომელიც არის ძალიან ღირებული და ურთიერთობა სკოლასა და ოჯახს შორის. გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა, როდესაც ბავშვი ძალიან დახუნძლული მოდის უამრავი პრობლემით სკოლაში და მერე ხდება, ასე ვთქვათ, ჩაგვრელი ეს ადამიანი და იწყება ბევრი პრობლემა. ანუ ხიდი იმისი, რომ არსებობდეს ჯანსაღი კომუნიკაცია ოჯახსა და სკოლას შორის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს სისტემას ერთი წლის მერე უკვე ეყოლება ესეთი რგოლი, დღეს კანონი გვაძლევს ამის შესაძლებლობას, რასაც ქვია სოციალური მუშაობა. სხვათა შორის, აი, ეხლა თქვენთან გადმოვდივართ, ალბათ ნინო, ნიკამ რაც ილაპარაკე, ხა პირდაპირ მინდა გითხოთ, აი, როგორ უნდა გადავტეხოთ ეს მენტალიტეტი, რაც ახსენა ნიკამ, რომ ვთქვათ, ამბის მიტანა, ჩაშვება, რაღაც, აი, ეს ყველაფერი ხო თავისთავად ცხადია, მე მესმის ამ ახალგაზრდების, ეს მართლა ძალიან რთულია, თაობები გაიზარდა ამ ცოდნით. როგორ გადავტეხოთ ეს, რა შეძლებს ამის ეს არის უბრალოდ სამუშაო, თქვათ, მინიმუმ ერთხელ დაფიქრება იმაზე, რომ რაღაცა რომ მომხდარა და ჩვენ რაღაც არ გაგვიკეთებია, აი მაშინ როგორია ესეთ როლში ყოფნა, თქვათ, ხო და ამას სჭირდება მუშაობა, რომ აი ბავშვებმა გაიაზრონ ყველა ვერსია, რომ რომელ როლში უფრო მოწონთ პოსტფაქტუმ თავის თავი და ბუნებრივი ხა ყველა შეცდომებიც გვაქვს და რაღაცა სხვაგვარად დავგეგმავდით, ახალი შანსი რო ქონოდა და მთავარია ეს გადააზრება მოხდეს იმისი, რომ ჭყალებში ჩამშვები გამოდიხარ თუ უბრალოდ ადამიანი რომელიც ცდილობ ადამიანებს ძალიან ცუდი უბედური შემთხვევა არიდო ხო და გამკლავის მექანიზმები აქვს ვთქვათ შენ რა გაქვს ვთქვათ რა იქნებოდა სხვაგვარად რომ მოქცეულიყავი ან იმ ხალხს რა ქონდა ვინ ჩართული იყო იმ კონფლიქტში და ხელი როგორ შეგეწყოდა ეგ არის ზუსტად სამუშაო იმიტომ რომ სასკოლო ინტერვენცია ინტენსიური ამას ნიშნავს და ახსენის ბავშვებმა თვითონვე პასუხობენ პრინციპში ბავშვები იმას რასაც აი ჩვენ თითქოს გეგმავთ მშობლების ჩართვა ის ზუსტად ჩვენი საპილოტო პროგრამის ერთ-ერთი მთავარი ფაზა ეს არის რომ ამ მთელი სკოლის პერსონალის გადამზადების შემდეგ უკვე დამრიგებლები რომელიც მართლა ჩაუნაცვლებელია და ვერც მანდატური შეცვლის დამრიგებელს და ვერც ის მეორეს იმიტომ ყველას თავის როლი აქვს სკოლაში მაგრამ დობის თამას ალბათ უნდა იყოს ძალიან აი ამას მინდა უპასუხო და დამრიგებლები იმაში გაძლიერდნენ რომ მშობლებთან უფრო ინტენსიურად იმუშაონ რომ სასკოლო ცხოვრებაში ჩართონ მაქსიმალურად მშობლები და ეხლა ფსიქოლოგთან ეს მომხდა ყურში რომ თუ ესეთი შემთხვევა იყო რომ ბავშვმა ფსიქოლოგთან ალბათ სკოლის ფსიქოლოგს გულისხმობთ არ ვიცი იმიტომ რომ ესეთი შემთხვევა ვერ წარმომიდგენია ხო ჩვენ ცენტრში ეს პროფესიული ეთიკა ისეა დაცული რომ ბავშვს და ფსიქოლოგს რა ურთიერთობა აქვს ეს ვთქვათ თანამშრომლებს სხვა ფსიქოლოგებს შორისაც არ ხდება ამის გადაზიარება და თუ ესეთი ფაქტი მოხდა ძალიან საწყენია იმიტომ რომ წესით ეს არ უნდა ხდებოდეს იმიტომ მთელი ურთიერთობა ბავშვის და ფსიქოლოგის ან სოციალური მუშაკის აგებულია ამ დობის პროფესიული ეთიკა კი პირდაპირ გულისხმობს რომ ბოჭავს თუმცა ერთი საკითხია აი როდესაც ბავშვებმა თქვეს მანდატური ეკავს პოლიციაში ფსიქოლოგსაც მანდატურსაც ექიმსაც სოციალურ მუშაკსაც ჩვენ ყველას მოქალაქეებს აი ამ როლში კი არა უბრალოდ როგორც მოქალაქეებს რაღაც მოვალეობები გვაქვს თუ მანდატური ხედავს ყველა შემთხვევაში მანდატური არ ეკავს შინაგან საქმეთა სამინისტროში ასე არ უნდა ქნას მაგრამ თუ კი არის ისეთი შემთხვევა რომ შინაგან წესი მას ავალდებულებს რომ აი უსაფრთხოების ზომების დაცვისთვის შეტყობინება გააკეთოს 112-ში ეს მისი ვალდებულებაა ვთქვათ აი თუ ისეთ შემთხვევები არის რომ თქვენ ფიქრობთ რომ ეს არ იყო საჭირო და არაფერი ისეთი საგანგაშო არ იყო და ვთქვათ მანდატურმა მაინც ასეთი შეტყობინება გააკეთა და ამან უფრო დააზიანა ამაზე შეგვიძლია შევხვდეთ ხოლმე და განვიხილოთ ეგეთი შემთხვევები წესით ეს არ უნდა ხდებოდეს მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოხდეს ახლა ზუსტად ვერ იტყვი მე ძალიან
აზრისგან, რომ მარტო მანდატურს შეუძლია სკოლაში ძალადობის და უსაფრთხოების აღმოფხვრა, ეს უბრალოდ ბულინგის აქ ყველას ერთად სჭირდება მუშაობა. ამიტომ ვერც მანდატური და ვერც დირექტორი და ვერც მარტო ფსიქოლოგი ან სოციალური მშრომელი ამას ვერ იზამს, თქვენთან ერთად ყველას ერთად მართებს და იმედია, რადგან სასკოლო ინტერვენციები ასე ინტენსიურად დავგეგმეთ და განვახორციელებთ, იმედია ეს პროგრამები დადებს ისეთ შედეგს, რომ აი ბავშვებიც თვითონ რაღაცა ცვლილებას დაინახავენ და არა გვიკარნახებენ რა ჭირდებათ მათ ეს აბა არაფორმალურ აქტივობებშიც იგულისხმება, რომ აქტიურად იქნება ყველა ჩართული მანდატურიან ბავშვიან, მასწავლებლიან, მშობლიანად და სხვა შეშთავდანი მე აუცილებლად უნდა გითხრათ ერთი რამ, რაც მე ჩემი გამოცდილებით და ჩემი დაკვირვებით, რასაც ვატყობ. იცით რა, ფიზკულტურის გაკვეთილი ფაქტიურად ბავშვებს აღარ უტარდებათ, მე რამდენადაც ვიცი. და არის გაქვს აღარ ქვია ფიზკულტურა უკვე. აღარ ქვია ფიზკულტურა, ქვია თქვათ რაღაცა სპორტი. კი ბატონო. აი, რამდენად არის ახლა დატვირთული და რამდენად სპორტით ბავშვები არიან დაკავებულები და დასაქმებულები, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. იმიტომ რომ მე მახსოვს რომ ჩვენ დროს მანდამაინც ჩხუბისთვის არ ძროჭებოდათ ბავშვებს, აღარც ხალისი და ენერგია, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიურად ვიყავით სპორტით დაკავებულები და აი ამის გაძლიერება იქნება არის ერთ-ერთი გამოსავალი თქვა. ძალიან მნიშვნელოვანია რასაკვირველი ჯანსაღი ცხოვრების წესის მაქსიმალური. ჯანსაღი ცხოვრების წესი მაგალითად ეხლა მანდატურის თასით დავიწყეთ ესეთი პროგრამაა, რომ სკოლები, თქვა ეხლა კალათბურთში ხორციელდება, მე სხვა სპორტშიც იქნება სპორტის სახეობებში, ერთმანეთთან ამ ტურნირებს მართავენ და პირველი ეტაპი ძალიან საინტერესო წარიმართ ყოველ შემთხვევაში მანდატურები და ბავშვები თან ერთად და სახალისო ღონისძიება არის, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი კიდე რა არის სპორტული თქვით და ჯანსაღი ცხოვრების წესი ხო. ამაშიც ვთქვათ სკოლის ხელშეწყობაც მნიშვნელოვანია, მაგრამ არაფორმალურადაც ბავშვებთან ერთად შეიძლება რაღაც უამრავი ღონისძიებების დაგეგმა, რაც გვაქვს კიდეც დაგეგმილი და იმედია დიდი მადლობა ქავტორინას უნდა მოკლე კომენტარი და შემდეგ ვიდეოზე უკვე მზადვართ და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კომპლექსური თემა არის და თქვენ ძალიან კარგად გესმით ამ თემის სირთულე. მე უბრალოდ სისტემის დონეზე როგორ ხედავ ამის თქმა მინდა ვერც ერთი რგოლი და სტრუქტურა ცალ-ცალკე, ისევე როგორც მაგალითად მთავრობა რო ავიღოთ, ცალკე განათლების სამინისტრო, რომელმაც ახლა შეიძლება ძალიან ბევრი ძალიან მაგარი რაღაც გააკეთოს. თუ სისტემა აწყობილი არ არის, ასევე არის სკოლა. სკოლა არის ცალკე ერთი სახელმწიფო, ხო? ხომ ეთანხმებით? განათლების სისტემის შემადგენელი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი. ცალკე მას აქვს თავისი ძალიან ბევრი რგოლი შიგნით, ხო? მართველი ყავს, მოადგილეები, სხვა სტრუქტურული ერთეულები, ამ ყველაფერმა ერთად უნდა იმუშაოს. მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ ძალიან კარგად ხედავთ ცალკე მანდატურის სამსახური. ეს არის დამხმარე, ძალიან პატარა ჭანჭიკი ამ მთელი სისტემის მუშაობისთვის, რომელიც თავის ფუნქციას უნდა ასრულებდეს. მანდატურები ყველა სკოლაში არ არიან და ვერც იქნებიან. აქ უფრო მრავალრიცხოვანი სკოლები სადაც არის, იქ გვყავს და ვაპირებთ, რომ ყველა დიდ სკოლაში იყოს. თუმცა მასწავლებლის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მე უბრალოდ მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ის მიმართულება, რაც ჩვენ ავირჩიეთ, რომ მაქსიმალურად გავაძლიეროთ მასწავლებლის ინსტიტუტი, დირექტორის ინსტიტუტი და ნინომ რაც თქვა ახლა, სკოლა როგორც მთლიანი ორგანიზაცია. ნახეთ, ჩვენ ბევრი წელია ვატარებთ ტრენინგებს დირექტორებისთვის, მასწავლებლებისთვის, მანდატურებისთვის, ფსიქოლოგებისთვის, მაგრამ ორგანიზაცია უნდა განვითარდეს. ამიტომ ჩვენი ახალი მიმართულება ზუსტად ამ რეფორმის ფარგლებში არის ის, რომ შევიდეთ სკოლებში და სკოლა შევისწავლოთ მთლიანობაში. რა კულტურა აქვს ამ სკოლას შიგნით? რამდენად თანამშრომლობენ მოსწავლეები ერთმანეთთან, რამდენად სივრცეები არის ორგანიზებული ისე, რომ ბავშვები სადღაც დასხდნენ, ისაუბრონ. მე მგონია, რომ ყველაზე დიდი ელემენტი და ინსტრუმენტი, რითიც შეიძლება დავძლიოთ ეს პრობლემა, არის კომუნიკაცია. ურთიერთობა მშობლის და ბავშვის, ურთიერთობა მასწავლებლის და მოსწავლის, დირექტორის და მასწავლებლის, თუ ეს კომუნიკაცია არ არსებობს, აქ იწყება უკვე ყველაფერი ცუდი, რაც შეიძლება რომ მოხდეს და მე მგონი ეს უნდა იყოს ჩვენი ერთად ახალი გეგმა, რომ რაც შეიძლება მეტად ხელი შეუწყოთ დიალოგს, რომელიც გეთანხმებით აბსოლუტურად არამც და არამც არ უნდა გადადიოდეს უკონტროლო, ასე ვთქვათ, სიტუაციაში, სადაც ყველამ უნდა იცოდეს ის ზღვარი კონფიდენციალობის და სხვა
ასე ვთქვათ, ელემენტების გათვალისწინებით, სად იწყება და მთავრდება, ასე ვთქვათ, ჩვენი ურთიერთობა და ინფორმაციის გაზიარება. ასე რომ ეს არის თემა, სადაც დიდი იმედი გვაქვს, რომ მშობლები ჩვენთან ერთად დადგებიან და ხელს შეგვიწყობენ იმაში, რომ გინდათ სოციალურ მედიაში ამდენი აგრესია, რომელიც მომდინარეობს ჩვენი საზოგადოების სხვადასხვა ფენიდან, კარგად გაიაზროს ყველამ. რომ ეს ყველაფერი ილექება თქვენში და ჩვენს მოსწავლეებში. დიდი მადლობა. ახლა ჩვენ ნახავთ პატარა ვიდეოს ისევ და მე სადისკუსიოდ გიწევთ კვლავ თქვენ და მოემზადეთ თქვენ მოგეცემა საშუალება ასევე რომ დასვათ შეკითხვები, რომელიც თქვენ გაინტერესებთ რომ დასვათ. ნახოთ ვიდეო. ფიზიკურად დაიტვირთოს ისე როგორც შენ და არა მარტო შენ სხვები რო იტვირთებიან, მაგრამ იქნებ მისთვის ეს გადამწყვეტი სამუშაოების ფაგზე არა აქვს ეგრე. სოფელი ნასაკირალის საჯარო სკოლის მოსწავლეები იმაზე მსჯელობენ, უნდა იმუშაონ თუ არა მათმა თანატოლებმა. და ეს მათთვის მხოლოდ დისკუსიის უნარებში გავარჯიშება არ არის, რადგან ამ სკოლაში, ისევე როგორც გურიისა და აჭარის უმეტეს სკოლებში უკვე წლებია, სკოლის მოსწავლეები გაზაფხულს საკლასო ოთახის ნაცვლად თურქეთში, ჩაისა და თხილის პლანტაციებში ატარებენ. მასწავლებელო, მე იქ 10 და 15 დღეში იმდენი ვიშონე, თქვენ მთელი წლის ხელფასი რო არისო და ნუ რა უნდა შემდგომ ამბავი. 2017, 2018 და 2019 წლის პირველ სემესტრში საქართველოს სკოლებმა პასუხისმგებელ უწყებებს სკოლის მიტოვების 96 ფაქტის შესახებ აცნობეს. მაშინ, როდესაც სკოლა მუშაობის დაწყების მიზეზით 89 ბავშვმა, ხოლო დაოჯახების საფუძვლით 95-მა მოსწავლემ მიატოვა. 2017-2018 სასწავლო წელს მოსწავლეთა რაოდენობა საჯარო სკოლებში 518,038, ხოლო კერძო სკოლებში 47,143 შეადგენდა. ამავე წლებში მოსწავლის სტატუსი შეუჩერდა 10,433 მოსწავლეს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ წინა წელს ეს ციფრი 5,713 იყო. შესაბამისად, მხოლოდ 2 წელიწადში სკოლის მიღმა დარჩენილი ბავშვების რაოდენობა გაორმაგდა. სახალხო დამცველი თავის ანგარიში აღნიშნავს, რომ აუცილებელია სკოლის მიტოვების საფუძვლის კვლევა. მიუხედავად იმისა, რომ მაღალია იმ მოსწავლეთა რიცხვი, რომელთაც სტატუსი მშობლის, ანუ კანონიერი წარმომადგენლის განცხადების საფუძველზე შეუწყდათ, სკოლები არ აწარმოებენ უფრო დეტალურ მონაცემებს, არ იკვლევენ მიზეზებს, თუ რატომ ტოვებენ ბავშვები სკოლას. მაშასე თუ არის თქვენთან სკოლაში, თქვა შემთხვევა, როდესაც ბავშვები მიდიან სკოლიდან და თქვა არ დადიან სკოლაში და არ იღებენ განათლებას. რა მიზეზია ძირითადად ეს თუ შეგიძლია გითხრა? ძირითადად მგონი მუშაობენ მოსწავლეები და ამიტომ დატოვებენ სკოლას. აი თქვენი კლასიდან თუ არის კონკრეტულად წასული ბავშვი? დიახ, არის. და რამდენია ეს ბავშვი და თუ იცის პედაგოგი თუ არის საქმის კურსში, თქვა სად არის ეს ბავშვი, სად მუშაობს, რას აკეთებს, მშობლები თუ არიან საქმის კურსში, როგორ მშობლები ციციან ამის შესახებ და ზოგი მუშაობს მაგალითად თურქეთში, ზოგი მუშაობს სოფელში და ასე. და აბსოლუტურად არ დადიან გაკვეთილებზე, აცდენენ? ანუ იგივე შეგიძლია გითხრა, ნარგიზ? არა, ესე არ შეიძლება. ვიდრე რომ ის მოსწავლეები სწავლობს და ყოველ დღე იქნება რომ სკოლაში. და აღრიცხვა ხო ხდება თქვა უბრალოდ მასწავლებელმაც იცით, თქვენც იცით, ყველამ იცით რომ ეს ბავშვი არ დადის. მუშაობა ყოველ დღე არის, რომ სკოლის მერე ზავიდა მუშაობაზე, დილით მოვიდა სკოლაზე და სკოლის მერე ზავიდა რა საქმე არის, ყველაფერი გავაკეთო. იმიტომ რომ მშობლები ის ბავშვების მშობლებმა უთხრა რომ არა შეიძლება შენ მუშაობა წადი სკოლაში და გაგვეთილების სწავლობ. ჩვენ გავაკეთებ საქმეები. მშობლებმა უთხრა ისინი. აჰა, და დაბრუნდა შეგდეთ? და დაბრუნდა შეგდეთ, დიახ. აჰა, კი ბატონო, თქვენთან ჩვენთან ასეთი შემთხვევები არაა, მაგრამ ასეთი შემთხვევებია, რომ ბავშვი გადადის სოფლის სკოლიდან ქალაქის სკოლაში. და აი ამ შემთხვევაში მაინტერესებს რა უნდა მოხდეს, რომ დაბრუნდეს ქალაქის სკოლიდან სოფლის სკოლაში. ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა და არაერთ გზის დაგვისვამს ჩვენ სხვადასხვა გადაცემაში. რომელ შეგიძლიათ ამ შეკითხვაზე პასუხის გაცემა? ანუ უხილავი ბავშვები, ასე ვთქვათ, ბავშვები, რომლებიც სკოლაში არ დადიან, ისინი გადადიან, ტოვებენ საქართველოს ფარგლებს და იქ პირდაპირ მუშაობენ, შეიძლება ითქვას, ეს აბსოლუტურად
წარმოუდგენელია პირადად ჩემთვის, მაგრამ აი რას ფიქრობს სამინისტრო ამ თემაზე? მე მოკლედ ვიტყვი უბრალოდ არსებულ სიტუაციას, ასე ვთქვათ, სად ვართ ეხლა და მე რეკ ალბათ გააგრძელეს, რას ვაპირებთ მომავალში. ჩვენ ცხადია აღრიცხვიანობა მოსწავლეების ხორციელდება სკოლებში და ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, ჩვენ მოგვეწოდება განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა გვაქვს ცენტრალიზებულად, სადაც აღირიცხებიან ყველა მოსწავლეები, მასწავლებლები და ასე შემდეგ. აი რა რეაგირება უნდა კონდეს სკოლას ასეთ შემთხვევაში, სამინისტროს სკოლას? ჩვენ ახლა ვმუშაობთ ეროვნულ სასწავლო გეგმის და სხვათა შორის სახალხო დამცველს ქონდა ერთ-ერთ რეკომენდაციად მოსწავლის სტატუსის შეჩერების თემა, იქ არის 90-დღიანი ვადა, რომელსაც სამწუხაროდ მშობლები იყენებენ, ასე ვთქვათ, ცოტა ბოროტად, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, აქვთ ამისი უფლება, რომ სხვადასხვა მიზეზით შეიძლება მოსწავლემ შეიჩეროს სტატუსი და შემდეგ აღიდგინოს. ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობის მდგომარეობა, მაგალითად, და იმისთვის, რომ მოსწავლე არ გაირიცხოს სკოლიდან, ამის დაშვება არსებობს, თუმცა არის შემთხვევები, რომელიც შესაძლებელია მიზეზად იყოს მითითებული ერთი, მაგრამ სინამდვილეში ეს მიზეზი არ შეესაბამებოდეს სინამდვილეს, თუმცა ჩვენ ცხადია განათლების სამინისტროს იმისი ბერკეტი, რომ ყველა ოჯახში შევამოწმოთ სინამდვილეში რა ხდება, არ გვაქვს, თუმცა აი ეკა მოგახსენებთ შემდეგ რა სამთავრობო პროგრამაზე, იმიტომ რომ ჩვენი ინსტიტუცია მაინც განათლების სამინისტროს შეზღუდულია თავისი მანდატით, მაგრამ არსებობენ სხვადასხვა სამსახურები, რომლებთან ერთად თანამშრომლობითაც შეიძლება ამ საკითხის უფრო მეტად შესწავლა. ერთი არის მთავარი. ჩვენი კანონმდებლობით და კონსტიტუციით განსაზღვრული არის სავალდებულო საბაზო განათლება. დღესდღეობით ეს არის 9 წელი, სადაც ჩვენ ყველა სტრუქტურის წარმომადგენელი ვალდებულები ვართ და მშობელი თავის მხრივ, რომ ბავშვს მისცეს მოსწავლეს სავალდებულო განათლება 9 კლასის ჩათვლით. შემდეგ შესაძლებელია, რომ მოსწავლე წავიდეს პროფესიულში და სკოლა, ასე ვთქვათ, მიტოვება აღარ არის ეს არის გაგრძელება განათლების მიღების შესაძლებლობის, ხო? თუმცა ვხედავთ, რომ სტატისტიკა არის და ჩვენ გვაქვს მონაცემები სკოლის მიტოვების მაჩვენებლებზე და როდესაც ვიკვლიეთ, ხშირ შემთხვევაში არის როგორც სიუჟეტში იყო, საზღვარგარეთ წავიდა, ხშირ შემთხვევაში არის ჯანმრთელობის მდგომარეობა და დაბრუნდა შემდეგ. მშობლები აქაც ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტია. საქართველოს პარლამენტი ახლა მუშაობს ბავშვის კოდექსზე. ეს არის ახალი დოკუმენტი, რომელიც მისცემს ყველა სტრუქტურას უფრო მეტ მანდატს მოახდინოს ზეგავლენა მათ შორის მშობელზე. ჩვენ მაგალითად ზოგადი განათლების შესახებ კანონი გზღუდავს, ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ მშობელთან მიმართებაში, რომელმაც გადაწყვიტა, რომ გამოიყვანოს ბავშვი სკოლიდან და შეიძლება ამუშაოს, რაც არის ძალიან სამწუხარო ფაქტი. ბავშვის კოდექსი, როდესაც ის შემუშავდება, მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ უფრო მეტად კოორდინირებულად ვიმუშაოთ იუსტიციის სამინისტროსთან, იგივე სამოქალაქო რეესტრთან, ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან, იმიტომ რომ მათ უფრო კარგად იციან სინამდვილეში რა ხდება მათ მუნიციპალიტეტში და მათ რეგიონში, იმისათვის რომ ინფორმაცია მაინც მივიღოთ. დეცენტრალიზაციის პროცესი თქვა შეუწყობდა ამას ხელს გვერდებით. ადგილობრივი თვითმმართველობების გაძლიერება, რომ ჩაერთონ განათლების მიწოდების, ასე ვთქვათ, მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი არის და ჩვენ უკვე გვქონდა არაერთი შეხვედრა. ეხლა პირველი ეტაპი დავიწყეთ, რომ მაგალითად ინფრასტრუქტურული პროექტები გადაეცათ მუნიციპალიტეტებს და რეგიონული განვითარების სამინისტრო უკვე მათთან ერთად მუშაობს სკოლების ინფრასტრუქტურის განვითარებაზე რეგიონებში, იმიტომ რომ ძალიან რთულია თბილისიდან იცოდეს სინამდვილეში, რაც არ უნდა გამართული სისტემა გქონდეს, უცებ რომელ სკოლას გადაეხადა სახურავი, მაგალითად გრიგალის დროს და ძალიან რთულია სწრაფი რეაგირება თბილისიდან, ხო ან რაიონის რომელ სოფელში არ დადის ბავშვი სკოლაში, ალბათ ეს რაიონში უფრო სოციალური მუშაკების გაძლიერება, სამოქალაქო რეესტრთან თანამშრომლობა, ადგილობრივ თვითმმართველობებთან თანამშრომლობა და ცნობიერების ამაღლება მშობლებთან, რაც უკვე არასამთავრობო სექტორის და კერძო სექტორის მე მგონი აი პირდაპირ ესეთი კარგი სამუშაო სეგმენტია, რომ მოვახდინოთ რაც შეიძლება მეტი მუშაობა განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც ადრეული ქორწინების მაგალითად მაჩვენებლები არის უფრო მაღალი. ასე რომ ეკა გააგრძელებს ამ თემას, რას ვაპირებთ ამ კუთხით. აი კონკრეტულად და ძალიან სწრაფად რომ ბავშვებს მინდა დიახ, უბრალოდ ბავშვებისთვის რომ იყოს გასაგები, როგორც ირინამ აღნიშნა, რომ ეს 9 კლასი არის სავალდებულო და საქართველოში მცხოვრებმა ყველა მოქალაქემ უნდა მიიღოს განათლება, ჩვენ ჩავატარეთ კვლევა. ბავშვთა UNICEF-ის მხარდაჭერით და აღმოჩნდა, რომ არსებობს სხვადასხვა სისტემებში, სხვადასხვა ბაზები, ეს ისედაც ვიცით, მაგრამ არის
არის როგორც ვახსენეთ განათლების სისტემაში ბაზა, სადაც ხედავთ ყველა მოსწავლეს, არის ირიცხება, რომელ სკოლაში, რომელ კლასშია. მეორე ის ბაზა, რომელსაც გვეუბნება, რომ ბავშვი კი ირიცხება, მაგრამ როგორც სიუჟეტში ვნახეთ, მიატოვა სწავლა, წავიდა, დატოვა ქვეყანა, მაგრამ რაღაცა პერიოდი არ დადის. არიან ბავშვები, რომლებიც არსად ამ ქვეყანაში არსებულ არც ერთ ბაზაში არ ირიცხებიან და არიან ბავშვები, რომლებიც ქვეყანაში არსებულ ერთ მაინც ბაზაში ირიცხება, აი მაგალითად, სოციალურად დაუცველების ბაზაში, ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების ბაზაში. ანუ დავჯექით და ვნახეთ, რომ კომპლექსურად ამ ქვეყანაში არსებობს სხვადასხვა ბაზები და ასე ვთქვათ, გადავწყვიტეთ, რომ დავინახოთ ყველგან არსებული ბავშვი 6-დან 16 წლამდე ის სავალდებულო ასაკი და მიზნად დავისახეთ, რომ დიახ, ყველა ბავშვი უნდა მივიდეს სკოლაში, ყველა ბავშვმა მიიღოს განათლება და ვიპოვეთ გამოსავალი, იმიტომ რომ აი ამ ბაზებს იცავს ერთ-ერთი კანონი, რომელიც გვეუბნება, რომ ეს არის პერსონალური მონაცემები და არავის არ აქვს უფლება შეეხოს. მაგრამ ეხლა ესე ვთქვათ, უწყებათა შორის შეთანხმების საფუძველზე უკვე პროცესი საკმაოდ წინ წავიდა. ვფიქრობთ, რომ სექტემბერში, როდესაც დასრულდება რეგისტრაცია და უკვე ბავშვები უნდა წავიდნენ სკოლაში, ჩვენ შევძლებთ ყველა უწყება უკვე ასე ვთქვათ, მობილიზებულია, სამთავრობო პროგრამა იქნება, რომელიც ყველა ადამიანი დაინახოს საკავშირდეს. ანუ ნახეთ, როგორ მოხდება პირველ კლასელთა რეგისტრაცია, როგორც კი დაიხურება და დასრულდება, ეს ბაზები გადაეცემა, ასე ვთქვათ, იუსტიციის სამინისტროში არსებულ ბაზას და მოხდება გაფილტრა 6-დან 16 წლამდე გაიფილტრება და ვნახავთ, რომ ვინ არის ის ბავშვი ამ ასაკის, რომელიც არ არის რეგისტრირებული არც ერთ ბაზაში და ასევე განათლების სისტემაში არსებულ ბაზაში. და ჩვენ უკვე დავიწყებთ კარდაკარ ამ ბავშვების მოძიებას. კი ბატონო. მოგესალმებით, მე ვარ თურა მამედოვა. მაინტერესებს, გაგრძელდება თუ არა 1+4 პროგრამა. ან იგეგმება ცვლილებები ამ პროგრამით. კერძოდ, შეიძლება თუ არა მისაღები გამოცდები იმ აბიტურიენტებისთვის, რომლებიც არიან ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლები. ქალდორინა, ალბათ თქვენ სოფო უკაცრა. პირველ რიგში გილოცავთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს და ძალიან მოხარული ვარ, რომ პირადად ახალგაზრდებისგან ვისმენ ჩვენ ამ კითხვებს და შეგვიძლია ზუსტად გავიგოთ რა აწუხებს მათ. რაც შეეხება ამ პროგრამას, ჩვენ როდესაც სამინისტროსთან ერთად დავაანონსოთ ის სრულებები 2020 წლისთვის, რაც იგეგმება ერთიან ეროვნულ გამოსავალებთან დაკავშირებით, მაშინ ვთქვით და ისევ შემიძლია გავიმეორო, რომ ეს პროგრამა გაგრძელდება 2020 წელს კვლავ იმგვარად იქნება ჩარიცხვა, როგორც მანამდე ხდებოდა. ამიტომ ჯერჯერობით ამ პროგრამას არაფერი არ ემუქრება. თუმცა მე არ გამოურიცხავ, რომ მაინც კიდევ ერთხელ შევხედოთ, რა გვაქვს შედეგი, რას მივაღწიეთ და სამომავლოდ, ესე ვთქვათ, ვნახოთ რა შეიძლება, რა მიმართულებით შეიძლება გავაუმჯობესოთ ეს პროგრამა და მივაღწიოთ იმ მიზნებს, რომელიც არის ჩვენი საბოლოო მიზანი, რომ მაქსიმალურად კარგად შევასწავლოთ ამ ადამიანებს სახელმწიფო ენა და მაქსიმალურად მოვახდინოთ მათი ინტეგრაცია. გამოცდებთან დაკავშირებით თუ კი გაქვთ შეკითხვები, შეგიძლიათ პირდაპირ სოფოსთან დასვათ ახლა. კი ბატონო. მე ვარ ნარგიზ ალაზოვა, მე მაინტერესებ, რომ გაგრძელდება თუ არა სასკოლო აქტივების ხელშეუწყების პროგრამა, ანუ სასკოლო პროექტები. და ერთიც მაინტერესებ, რომ ეხლა სკოლებში არ არის გამოცდები, მომავალში იქნება თუ არა. გაბლოსოფ უნდა გასცეთ და შემდეგ ვიკა. და შემდეგ ვიდინა უპასუხებს მეორე ნაწილს სავარაუდოდ. ჩვენ შეფასებები შემოგვაქვს სკოლაში, რომელიც იქნება დაწყებით საფეხურზე, მე-4 და მე-6 კლასში და ასევე საბაზო საფეხურის ბოლოს და ანუ გამოცდების გარეშე უბრალოდ შეფასდებია მე-10 კლასის ბოლო, იმიტომ რომ ვიცით რომ მე-10 კლასი გახდება საბაზო საფეხური მომავალში. ანუ ეს იქნება შეფასებები, რომლის მიზანი იქნება არა ის, რომ ვთქვათ, რომ თქვენ ვერ გადალახეთ რაღაც ბარიერი, ჩაიჭერით ან მაქსიმალური ქულა მიიღეთ, არამედ მიზანი იქნება დავანახოთ თვითონ ბავშვებს, მასწავლებლებს და მოსწავლეებს, სად გვაქვს პრობლემები. ანუ ეს არის შეფასება განვითარებისთვის და არა შეფასება იმისთვის, რომ ვთქვათ რაღაც ქულა დაგიწეროთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან კარგი ინვესტიცია იმისთვის, რომ ადრიდანვე დაბალ კლასებშივე ვანახოთ მოსწავლეებს, როგორ დარდება მათი მოსწრება, თუნდაც სხვა ბავშვების მოსწრებას ან იმ სკოლების მოსწრებას, რომლებიც
მათ ქალაქშია, მათ გვერდზეა, ან მათ სოფელშია, მათ რეგიონში. ხა შეიძლება თბილისის სკოლა ვაკეში არ შევადარო თქვა რაჭაში მაღალმთიან სკოლას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ სკოლებს ექნება წარმოდგენა თითოეულ საგანში ეს ბავშვები სად არიან მსგავს სკოლებთან მიმართებაში და სხვა ტიპის სკოლებთან მიმართებაში. ვფიქრობ, რომ ეს იქნება мотиваცია როგორც თვითონ ბავშვისთვის, რომ გააუმჯობესოს მოსწრება, ასევე მასწავლებლისთვის და ასევე თვითონ სკოლისთვის და დირექტორისთვის, იმიტომ რომ დირექტორი რო ნახავს, რომ აი ესე იგი ჩემი ტიპის სკოლებში, ჩემი სკოლა არის ამ ადგილზე და ესე იგი შესაძლებელი ყოფილა ხო თუ ყველა სხვა სკოლა იგივე რესურსებით, იგივე ზომით და იგივე პირობებით, ну დაახლოებით ვამბობ ახლა, შეიძლება რომ უფრო მაღალ საფეხურზე ავიდეს, ელემენტარულად დაინტერესდება მაინც. იცი რას აკეთებს ის სკოლა სხვანაირად? მოდი, იქნებ ვიკითხო, იქნებ ვითანამშრომლოთ. ანუ ამ კუთხით გვინდა გავძლიერდეთ და სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ ეს შეფასებები ჩამოვიტანეთ, უბრალოდ გეგმავს რომ ჩამოვიტანოთ დაბალ საფეხურებზე და ისე კი არ იყოს რომ ვთქვათ 12 წლის ბოლოს მოვახსენოთ სკოლას ან მოსწავლეს აი ამდენი პროცენტი ჩაიჭრა, ამდენი პროცენტი არის წარმატებული, არამედ მანამდე რომ მაქსიმალურად სკოლის დამთავრების შემდეგ უკვე მაქსიმალური წარმატებები ქონდეს ამ სკოლას. ნიკას უნდა შეკითხვა, აი მე თუ გვეყოფა დრონეტა ყველა კითხვისთვის, ასევე მე შევეხოთ უკვე შეფასების თემას და კატის გამოცდების მოხსნასთან დაკავშირებით. ეს იყო ობიექტური შეფასების სისტემა და ვინ შეაფასებს ახლა ბავშვებს, თუნდაც მე-4 კლასში, მე-6 ან რავი, როცა არის დაგეგმილი, რამდენად ობიექტური იქნება ეს შეფასება და ხშირად მასწავლებელი თუ აფასებს, შეიძლება არის შემთხვევები, რომ სუბიექტურიცაა ის. და მაინტერესებს რა შეცვლის კატის გამოცდებს, ხო? იმიტომ რომ ეს შეიძლება ძალიან სუბიექტური იყოს ეს ნიშნები, რასაც დაწერენ. ფაქტია რომ კარგია რა თქმა უნდა, რომ სულადევნებენ თვალყურს, როგორ ვითარდება მოსწავლე, მაგრამ ვინ გააკეთებს ამას? მაგასაც ხომ დიდი მნიშვნელობა აქვს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ჩვენს ვებგვერდზე არის კვლევა, რომელიც გულისხმობს ამ კატის გამოცდების შეფასებას და შემდეგ ამ შეფასებას დაეფუძნა ის გადაწყვეტილებები, რაც იქნა მიღებული და შეგიძლიათ გაეცნოთ, მაგრამ მე კონკრეტულად რო ვპასუხო, ვინ შეაფასებს ბავშვებს აი იმ შეფასებებს, რაც თქვით, ისევ ცენტრალიზებულად გავაკეთებთ, ისევ გამოცდების ეროვნული ცენტრი შეაფასებს და ჩვენ მივცემთ ამ შედეგებს სკოლებს. ანუ ეს იქნება ისევ ჩვენი მხრიდან. თუ თქვენ გულისხმობთ, ვინ შეაფასებს ბავშვებს არა მე-4, მე-6 და მე-10, არამედ უკვე მე-12 კლასის ბოლოს, აქ ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გადავიდეთ იმ სისტემაზე, სადაც უკვე მასწავლებლებს და სკოლებს აქვთ საკმარისი ნდობა იმისთვის, რომ მათ შეაფასონ უფრო ობიექტურად, ვიდრე კომპიუტერი აფასებს დახურული კითხვებით, როცა მხოლოდ უნდა მონიშნო ერთი პასუხი. ჩვენ ძალიან გვიდა რომ აქეთ წავიდეთ, ზუსტად ამიტომ არის მასწავლებლებზე ამხელა იმედი დამყარებული და ზუსტად ამიტომ მიმდინარეობს ეს რეფორმები, რომ მაქსიმალურად ეს ნდობა ქონდეთ მასწავლებლებს, მაქსიმალურად მათ პროფესიულ განვითარებაზე ვიზრუნოთ, ტრენინგები ჩაუტაროთ ასევე შეფასების მეთოდებში, რომ მე-12 კლასის ბოლოს თუნდაც ის შეფასებები, რაც დაიწერება, იყოს ობიექტური და სამართლიანი. მე აუცილებლად ახლა მინდა ანას ძალიან ბევრი შეკითხვა, თუმცა კი, დასვი და შემდეგ მე-12 კლასელი და უკვე დაამთავრე სკოლა, როდის ავიღებთ ჩვენ ატესტატი? თქვენ თუ ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით გადალახული გაქვთ, ესე ვთქვათ, ყველა საგანში შესაბამისი ზღვარი, თქვენ ესე იგი იმსახურებთ ატესტატს, რაც შეეხება ამ ატესტატის თვითონ ხელში როდის გექნებათ ატესტატი, ამას ალბათ ირინა უპასუხებს. განმარტავ ძალიან მოკლედ ატესტატის აღების წესს. მოგიხსენებათ, ვინაიდან კატის გამოცდები აღარ არსებობს, ყველა მოსწავლეს და აქვე კიდე ძალიან მოკლედ ვიტყვი იმას, რომ რატომღაც ხანდახან თქვენ ვიცი რომ იცით, მაგრამ საზოგადოებას აქვს წარმოდგენა, რომ კატის გამოცდები იყო ერთადერთი შემაფასებელი მოსწავლემ რა იცოდა და რა არა, ხო? ეს ასე არ არის, ცხადია. ყოველ წელს თქვენ გაფასებენ თქვენი მასწავლებლები ყველა საგანში, თანაც არაერთხელ, სემესტრულად, წლიურად და ასე თქვა თქვენ აგროვებთ ამ შეფასებების კასკადს და მიდიხართ მე-12 კლასამდე. კატის შემთხვევაში პრობლემა ზუსტად ის იყო, რომ იმ დამამთავრებელ წელს იქ იყო რამოდენიმე კითხვიანი, დახურულ-დაბოლოებიანი, ასე ვთქვათ, ტესტი, რომელიც პრაქტიკულად საფრთხის ქვეშ აყენებდა მთელ ყველა იმ შეფასებას, რომელიც თქვენ გაიარეთ 12 წლის განმავლობაში, ხო? კვლევა დევს, შეგვიძლია გავეცნოთ, თუმცა ეხლა ვამბობთ ასეთ რაღაცას, რომ თუ თქვენ გინდათ რომ გენდონ სკოლაში, მანდატური თქვენ გენდოთ, თქვენ გინდათ რომ ენდოთ მანდატურს, მასწავლებლებსაც უნდა ვენდოთ, ხო? მასწავლებლები არიან, ვისთანაც თქვენ ატარებთ თქვენი დროის ყველაზე დიდ ნაწილს. ჩემი შვილები მაგალითად მასწავლებლებთან უფრო დიდ დროს ატარებენ, ვიდრე ჩემთან. სამწუხაროდ, თუ საბედნიეროდ. ასე რომ, მასწავლებელი ჩვენი ვალია, რომ მასწავლებლების განვითარებაზე ვიზრუნოთ.
მაგრამ თქვენი ვალია რომ ენდოთ მასწავლებლებს, იმიტომ რომ ისინი გაძლევენ თქვენს ცოდნას და თუ არა ისინი, თუ ისინი ვერ გაფასებენ ობიექტურად, მაშინ არ ვიცი რამდენად ჩვენ შევძლებთ ამას, ხო? შეფასება, რაზეც სოფო საუბრობს, ეს არის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ სანამ თქვენი პატარა მეგობრები დაამთავრებენ სკოლას მე-12 კლასამდე, სანამ მივლენ, სკოლა მანამდე გაიგოს, რა საჭიროებები აქვთ განვითარებისთვის ამ მოსწავლეებს. ჩვენის მხრივ, ჩვენ ამას გამოვიყენებთ სკოლების შესაფასებლად. რამდენად სკოლა ვითარდება, რამდენად ის პროგრესს აღწევს, ვიღაცას კი არ შევადარებ მხოლოდ, თავის თავს შევადარებ. აი ეს პრობლემა რო ქონდა, როგორ შეძლო რომ მოეგვარებინა, ხო? ატესტატს რაც შეეხება ძალიან მოკლედ, როგორც აქამდე ხდებოდა, ატესტატების გაცემა იწარმოებს იუსტიციის სახლებში. მას შემდეგ, რაც ასე ვთქვათ, დასრულდება სკოლების მიერ მონაცემების შეყვანა, მე-12 კლასელებმა როგორ დაასრულეს ამა თუ იმ საგნებში სწავლება, ეს ხედვა უკვე იუსტიციის სახლებს გაიხსნება, როგორც ეს ყოველთვის ხდებოდა და ივნისის ბოლოდან უკვე ატესტატების მიღებას თქვენ როგორც ყოველ წელს ხდებოდა, შეძლებთ იუსტიციის სახლებში და ასევე ისინიც შეძლებენ, მოდი აქვე ვთქვათ ისიც, ვინც რამოდენიმე წლის განმავლობაში შესაძლოა სკოლა დასრულებული ქონდა, შიდა სკოლის შეფასება ქონდა დადებითი, თუმცა კატის გამოცდაზე იყო ჩაჭრილი. ის მოსწავლეებიც, ის კურსდამთავრებულებიც ასევე შეძლებენ რომ მივიდნენ და აიღონ თავისი კუთვნილი ატესტატი. დიდი მადლობა. ახლა ვისაც არ დაუსვამ შეკითხვები, ნიკა, შემდეგ ლუკა და შემდეგ ანასთან უნდა გადავიდე აუცილებლად. კი ბატონო, ნიკა, დასვი შეკითხვა. იაკობ ჭინჭარაული, მაღალმთიანი სოფელ ბარისახოს საჯარო სკოლის მოსწავლე. ესე იგი, დღესდღეობით საქართველოს სკოლებში შეფასებას წარმოადგენს ქულები, ნიშნები. და რა მაინტერესებს რაიმე ღონისძიებას ხომ არ გეგმავს სამინისტრო, რომ შეიცვალოს ეს შეფასების პრინციპი? შეფასების პრინციპი ქულებს ეფუძნება, თუმცა შევიდა ცვლილება ეროვნულ სასწავლო გეგმაში, სადაც დაწყებით საფეხურზე, რომელიც არის 1-დან მე-6 კლასამდე, იქ ქულები აღარ არის, ის არის მთლიანად განმავითარებელ შეფასებაზე. თუმცა საბაზო საშუალო საფეხურზე შეფასების სისტემა გვჭირდება, რომ იყოს, ასე ვთქვათ, ყველგან არსებობს და უნდა არსებობდეს რაიმე ტიპის, თუმცა ეს არ უნდა იყოს ერთადერთი. ჩვენ იმას გვპირდებით, რომ რაზეც გავაძლიერებთ სკოლებთან მუშაობას, ეს არის განმავითარებელი შეფასება, იმიტომ რომ მხოლოდ ნიშნის დაწერა 10-იანი მიიღე, 9-იანი თუ 8 არ გაძლევს არაფერს, გარდა იმისა, რომ გამოვიდეს წლიური ნიშანი, რომ გადახვიდეს შემდეგ კლასში. რაზეც გვაქვს განმავითარებელი შეფასებაზე სამუშაო, ეს არის გაძლიერება სკოლებში და მინდა აქვე ვახსენო განსაკუთრებით საბაზო საფეხურზე ის საკონსულტაციო მომსახურება, რაც უნდა გაძლიერდეს დამრიგებლების და სხვადასხვა რგოლების მხრიდან პროფორიენტაციის კუთხით, მე მინდა უბრალოდ ვისარგებლოთ შემთხვევით და ირინა წარმოადგენს პროფესიულ დეპარტამენტს, ეს არის სწორედ ის ასაკი, მე-9 კლასი, სადაც მოსწავლეებთან მხოლოდ იმაზე კი არ უნდა ვისაუბროთ, როგორ გააუმჯობესოს მათემატიკაში ან ბიოლოგიაში სწავლება, არამედ მათ ინტერესებზეც უნდა ვისაუბროთ, რომ მათ ნელ-ნელა დაიწყონ ფიქრი იმაზე, თუ საით უნდათ რო წავიდნენ და მგონია რომ პროფორიენტაცია და ზოგადად პროფესიული დიახ, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვატყობთ, კაპიტანინო, არის ის, რომ მე-11 კლასში ქვეყანაში იწყება პანიკა. მშობელი პანიკაშია, სად ჩააბარებს ეს ბავშვი, მოსწავლემ არ იცის, მშობელი აძალებს სულ შემთხვევაში ან მიუთითებს სად წავიდეს, ჩვენ გვჭირდება მეტი დიალოგი თქვენთან, რომ გამოვარკვიოთ, თქვენ რა გაინტერესებთ, შეიძლება თქვენ ვერც ხვდებოდეთ, რომ გქონდეთ ძალიან დიდი, ისე ვთქვათ, ტალანტი, ნიჭი რაღაცა კონკრეტული მიმართულებით და თუ არა მასწავლებლებმა და სკოლებმა, მაშინ ვინ უნდა გამოავლინოს ის, ხო? ამიტომ მგონია, რომ ეს არის კიდევ ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება. აუცილებლად ერთი წამით, რადგან ცოტა დრო რჩება, ახლა მე მინდა აბსოლუტურად ყველა ადამიანს მივცეს საშუალება, რომ კითხვას დასვას და პასუხიც მიიღოთ, ასევე პროფესიულ განათლებაზე ძალიან მინდა ქალბატონ ირინასთან გადავიდე. უბრალოდ მოდი დავიცვათ ახლა ესეთი წესი, მე 7 წელი როგორც გითხარით რეალური სივრცე საუბრობს განათლების თემაზე და 7-ვე წელი ვფიქრობდით, რომ ეს არასოდეს არ იყო საკმარისი. ამიტომ ძალიან გთხოვთ, დღევანდელი გადაცემა რა თქმა უნდა ყველა პრობლემას ერთად ვერ გადაჭრის, თუმცა ჩვენ მივდივართ უფრო ახლოს ამ პრობლემასთან. ამიტომ მე ხა ლუკას მივცემ ჩქარა კითხვის დასმის საშუალებას, მე ანასთან მინდა გადავიდე და შემდეგ იქნებ მოვასწროთ კიდევ რამდენიმე ვიდეო. გთხოვთ.
განსაცე 134 საჯაროს სკოლიდან. მე მაქვს კითხვა დაკავშირებით თეორიულ განათლებასთან დაკავშირებით, ანუ გრანტის მინიჭების საკითხი როგორ იქნება, ანუ რომელი საგნების მეშვეობით მოხდება ეს დაფინანსება. ანუ აქამდე ხო იყო რომ საგანშიც აიღებდა ვთქვათ აბიტურიენტი უმაღლეს შეფასებას, იმის მიხედვით მიენიჭებოდა გრანტი და ანუ ახლა როცა შეიცვალა ეს სისტემა და სხვა სისტემაზე გადავდივართ, ანუ როგორ ჩამოყალიბდება ეს სისტემა. რომელი პასუხი სოფო პასუხებთ კი ბატონო? თქვენ საუბრობთ არაწლევანდელ გამოცდებზე, რა თქმა უნდა, არამედ 2020 წლისთვის, რაც იგეგმება. მინდა ვთქვა, რომ ეს არის სამუშაო პროცესი და მიმდინარეობს ამ გრანტის განაწილებაზე მუშაობა. უბრალოდ გეტყვით, რომ ამ მიმართულებით თქვენ ისით რომ იქ საუბარია სამსავალდებულო გამოცდაზე და მეოთხე გამოცდაზე, რომელიც თავად უნივერსიტეტმა სურვილის შემთხვევაში შეიძლება დაამატოს. გრანტი ამ ეტაპზე, რაზეც მუშაობთ, არის ის, რომ განიხილება როგორც სამი სავალდებულო საგნით, ასევე იმ მეოთხე საგნითაც, რომელსაც უნივერსიტეტი მოითხოვს. ანუ თუ თქვენ უფრო მაღალი ქულა გეყოლება თქვათ იმ მესამე საგანში, რომელიც სავალდებულო იყო, მაშინ იქ განიხილება, ანუ თქვენი ინტერესებიდან გამომდინარე. თუ თქვათ სიტყვაზე ფიზიკის ფაკულტეტმა დაამატა ფიზიკა და იმ ფიზიკაში უფრო მაღალი ქულა გყავთ, იმითაც გამოითვლება თქვენი გრანტი. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად მუშაობთ, რომ თქვენი ინტერესები ყველა მიმართულებით დავიცვათ და სადაც საუკეთესო ქულა გყავთ, იქიდან გამოვიყვანოთ. თუმცა ეს არის მომავალი წლისთვის და ამაზე ჩვენ ცალკე წარმოგიდგენთ მოდელს ძალიან აუცილებლად უნდა ვთხოვო ახლა ანა სიხაშვილს მოგვიყვეს თავისი ისტორია და დასვას კითხვა, რომელიც მას უნდა რომ დასვას, სად და რომელ სკოლაში იგრძნობდა უკეთ თავს და რატომ უწევს ახლა სწავლა იქ, სადაც ის სწავლობს. ანა, გისმენთ ყურადღება. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში უმეტეს მადლობა მინდა მოგახსენოთ აქ მოწვევისთვის. მე გახლავართ 202 საჯაროს სკოლის, ანუ უსინეთელ და მცირე მხედველთა საჯაროს სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე. როგორც იცით, ეს სკოლა არის სპეციალურად უსინათლო და მცირე მხედველთა ადამიანებისთვის და ამიტომ მე მიწევს აქ სწავლა, იმიტომ რომ ეს სკოლა ჩემთვის და ანუ აი ამ სკოლაში გარემო ჩემთვის არის გარკვეულწილად ადაპტირებული. ოღონდ არა სრულად. თუმცა მე ვისურვებდი, რომ შემეძლო სწავლა საჯარო სკოლაშიც. და როგორც ვიცი, უკვე თქვენ ამაზე მუშაობთ, რომ სხვადასხვა ანუ ასე ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა შეძლონ საჯარო სკოლაშიც სწავლა, მაგრამ მე კიდევ მგონია, რომ აი ბოლომდე, ანუ სრულად ადაპტირებული ეს სკოლები მაინც არ არის. და ანუ მასწავლებლებიც მაინც არ არიან გათვისნობიერებულები ამაში. ანუ იმიტომ რომ უსინათლო ადამიანისთვის მაგალითად ყველაფერი ელემენტარულად ჩემს სკოლაშიც არ არის აღჭურვილი. იმიტომ რომ ანუ როგორც გითხარით, ეს არის სპეციალურად ჩვენთვის. და როდესაც აქ არ არის ბოლომდე ადაპტირებული, როგორ შეიძლება იყოს ჩვეულებრივად საჯარო სკოლაშიც. ჩემი კითხვა რაში მდგომარეობს შემდეგში. ერთ წელში ვამთავრებ მე სკოლას და ვიწყებ ახალ ეტაპს, ასე ვთქვათ, და ვაბარებ უმაღლეს სასწავლებელში. როგორც უკვე გითხარით, ეს სკოლა რაღაც მომენტში ანუ ადაპტირებულია ჩემთვის. მაგრამ რა მოხდება იმის შემდეგ, რაც მე ჩავაბარებ უმაღლეს სასწავლებელში? რამდენად იქნება ის ჩემთვის ადაპტირებული? კი, ჩვენ ყავს უსინათლო სტუდენტები მაგალითად და მე ვიცი, რომ არც ისე ადაპტირებული არ არის უმაღლეს სასწავლებლები. მე მინდა ამას ხაზი გავუსვა, რომ რამდენად თანაბარ პირობებში შევძლებ მე იმ განათლების მიღებას, ანუ იგივე განათლების მიღებას, რასაც მიიღებენ სხვა სტუდენტები. აი თუ შეიძლება ანას ამ შეკითხვას, ეგ ალბათ ეს შეკითხვა თქვენთან არის და პასუხსაც ანა ელოდება. დავიწყებთ სკოლით. რაც შეეხება რახან მხედველობაზე ვსაუბრობთ, აბსოლუტურად ვეთანხმები ანამაც აღნიშნა, რომ ჩვენი სისტემის ერთ-ერთი მიზანი არის, რომ ამ ბავშვებმა არა მარტო ინსტიტუციაში, ეგრეთ წოდებულ სპეცსკოლაში, არამედ საჯარო სკოლებშიც მიიღონ შესაბამისი განათლება და გქონდეთ შესაბამისი გარემო. ამ მიმართულებით ჩვენ გადავდგით რამოდენიმე წელია უკვე ამ მიმართულებით მუშაობთ, ნაბიჯი, მაგალითს გეტყვით. ეს არის მაგალითად ბათუმის ნომერ 3 სკოლა, სადაც 5 უსინათლო მოსწავლე სწავლობს და მიზნად დავისახეთ, რომ დიახ, მშობელს, რომელსაც აქვს სურვილი კონკრეტულ რეგიონში, მუნიციპალიტეტში თუ სოფელში, გვერდზე არსებულ სკოლაში მიიყვანოს თავისი მცირე მხედველი თუ უსინათლო მოსწავლე და ამისი მაგალითი გავაჩინეთ. ავდექით და ის მასწავლებლები, რომლებიც ვთქვათ, კონკრეტულ კლასში ირიცხებიან ეს ბავშვები ჩამოვიყვანეთ, ვამეცადინეთ, სპეცმასწავლებლები ავიყვანეთ, რომლებსაც ასევე ვასწავლეთ
ბრაილი ტექნიკურად აღჭურვეთ ეს ბრაილერებით და ასევე სწორედ გამოვიყენეთ ეს სკოლა 202 სკოლა იმ პლატფორმად, სადაც ეს იქნება ის რესურსი, რომელიც საჯარო სკოლებში არსებულ მოსწავლეებს თუ მასწავლებლებს გადაამზადებს, იქნება ცენტრი, სადაც მიიღებს ყველანაირ ტექნიკურ დახმარებას, გადამზადებას, რესურსებს და ასე შემდეგ. სწორედ ეს სკოლა გამოვიყენეთ იმისნისთვის, რომ ამ სკოლას აქ ასევე პანსიონური მომსახურება, მასწავლებლებმა იცხოვრებს, პრაქტიკა გაიარეს და დღეს შეიძლება ითქვას 100%-ით ხარისხი და ხელმისაწვდომობა, რა თქმა უნდა, შეიძლება არ არის, მაგრამ ეს არის ძალიან კარგი მაგალითი ის ჩანასახი, საითაც მიდის სისტემა. იგივე ეხება სმენას, იგივე ეხება ინტელექტუალურ დარღვევას და ასე შემდეგ. ამის გარდა ჩვენ ასევე კანონში, როდესაც შევიტანეთ ცვლილება, ვფიქრობდით, რომ ხელმისაწვდომობისთვის სპეცსკოლა არ არის კარგი გამოსავალი და შესაძლებლობა. გავაჩინეთ ჩანაწერი, ეს არის სპეცკლასი, სადაც ისევ ვიტყვი, რომ მუნიციპალიტეტის კონკრეტულ სოფელში, საჯაროს სივრცეშივე მშობელმა არა ოჯახიდან 6 წლის შვილი, ასე ვთქვათ, მოიწყვიტოს და გაუშვას ინსტიტუციაში თუ ან მოუწიოს გადასვლა დედაქალაქში, არამედ იქვე ის მიკროკლიმატი შეუქმნათ, რასაც ქვია და მისთვის ნაცნობი და ჩვეული პირობა, რაც სჭირდება თითოეულ მოსწავლეს. ანუ ხელმისაწვდომობა დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მეთოდოლოგია. ბავშვებმა ძალიან ბევრი ისაუბრეს კურიკულუმზე, ანუ ეროვნულ სასწავლო გეგმაზე და გეტყვით, რომ ეს არ არის ერთადერთი დოკუმენტი. ჩვენ გვაქვს 4 ტიპის უკვე მომავალ წელს 4 ტიპის კურიკულუმი გვექნება, ეს არის ეროვნული, ეს არის ინდივიდუალური, ეს არის ალტერნატიული და სენსორულ კურიკულუმზეც უკვე დავიწყეთ მუშაობა. სწორედ მიზანი არის ხელმისაწვდომობა, სახლთან ახლოს ყველა ბავშვმა მიიღოს განათლება. მაგრამ ჩვენ გვჭირდება გარკვეული პერიოდი იმისთვის, რომ ხარისხი, ამის დანერგვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გზა გვაქვს გასავლელად. უნდა ვახსენოთ ის, რომ წელს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა პრაქტიკულად პირველად, რომ აი ახლა მიმდინარეობს მუშაობა დაწყებით საფეხურზე, სადაც ახალი სახელმძღვანელოები შევიდა უკვე მთლიანად, ასე ვთქვათ, ბრაილის შრიფტით აი ახლა მუშაობთ, უკვე სრულდება ეს, რომ მოსწავლეებს ჰქონდეთ სახელმძღვანელოებთან წვდომა. უბრალოდ ძალიან მოკლედ უპასუხებ უნივერსიტეტების ნაწილს. ეს არის ნამდვილად დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ ჩვენ თუ გვინდა რომ შევქმნათ ინკლუზიური გარემო და ეს არის მართლაც რეფორმის მთავარი ხაზი, ხარისხიანი განათლება ყველასთვის. მიუხედავად იმისა, საცხოვრებლად და რა საჭიროები აქვს ან რა ინტერესებები აქვს და ამას ჭირდება ძალიან დიდი თანხები და მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის ძალიან დიდი მუხტი და მხარდაჭერა და ინიციატივა საქართველოს პრემიერ-მინისტრის, რომელმაც განათლება პრიორიტეტად გამოაცხადა და ჩვენ ვთქვით, რომ დიახ, განათლებაში მიემართება მომავალი 3 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი დაფინანსება, რაც მოგცემს შესაძლებლობას, რომ უნივერსიტეტები მოვაწყოთ და ადაპტირება უკვე უნივერსიტეტების დონეზე გავაკეთოთ ისე, რომ მოსწავლე, რომელსაც დავუშვათ რაღაც დონეზე ხელშეწყობა აქვს სკოლის დონეზე, კოლეჯში წავა პროფესიული განათლების მიმართულებით თუ უნივერსიტეტში, იქაც დახვდეს ადაპტირებული გარემო, როგორც რესურსების, ასევე სივრცითი, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობის მიმართულებით, ასე რომ ამას ჭირდება ძალიან დიდი თანხები, რომლის მობილიზებაზე უკვე არსებობს თანხმობა შემდეგი 3 წლის განმავლობაში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ჩვენ ამ გამოწვევებს მეც იმედი მაქვს, რომ შემდეგ შეხვედრაზე ერთი წამით მე იაკობის შეკითხვას აუცილებლად უნდა დაუბრუნდე ბარისახო და საერთოდ ბარისახოდან ჩამოსულ სტუმრებს უნდა მივაქციო ყურადღება. თუმცა მე ირინას მინდა ახლა მივცე მცირედ რომ, იმიტომ რომ ჩვენ ამ თემაზე უფრო დიდ გადაცემას ვაპირებთ და იმედია რომ იქაც იქნებით ჩვენი სტუმარი. მე ბავშვებს ვკითხე, რომ შემოვიდნენ სტუდიაში, ვინ რა პროფესიით აპირებს, თქვა შემდეგ გაგრძელებას. ირინა, აი ამ მიმართულებით სამინისტროს ხედვა როგორია, იმიტომ რომ პროფესიული განათლების თემა საკმაოდ ვითარდება ახლა და როგორ ძალიან თვალნათელია, რომ სამინისტრო ამაზე ფიქრობს და აპირებს ამ მხრივ ცვლილებებს და შეიძლება ზოგადად განათლების მომავალი სწორედაც რომ პროფესიის კარგ ცოდნაშია და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. მოკლე ინფორმაცია ამაზე რომ მივაწოდოთ და შემდეგ ბარისახოს უნდა დაუბრუნდე ისევ და მე ნიკასთვის და ლუკა რაღაც. შენ გაკვეთილებზეც ესე ჩუმაძი ხარ? არა, დარწმუნებული ვარ. ირინა, ამაზე რომ უპასუხოს და შემდეგ ისვენებს კი.
მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პროფესიული განათლება მიხარია, რომ არის ერთ-ერთი თემა, რომელიც გვაინტერესებს, აინტერესებს საზოგადოებას და იმედი მაქვს, რომ ბავშვებსაც დააინტერესებთ, რასაც ჩვენ დღეს ვიტყვით, ანუ ინფორმაციას, რასაც გაუზიარებთ. პრინციპში მეც ვისმენდი მათ არჩევანს პროფესიასთან დაკავშირებით. ყველა მათგანმა ფაქტობრივად დაასახელა უმაღლესი განათლების კვალიფიკაციები და ეს ავარაუდოთ იმისი ნიშანია, რომ მათ არ აქვთ სრულყოფილად ინფორმაცია თუ რა კვალიფიკაციებს, რა პროფესიებს ითხოვს დღეს საქართველოს შრომის ბაზარი, თუნდაც საერთაშორისო შრომის ბაზარი. საერთაშორისო, სხვათა შორის, საკმაოდ გაიშალა ეს სპექტრი, არ არის მხოლოდ იმიტომ რომ სწორედ მაღალი ანაზღაურება და უფრო მეტი დასაქმების ადგილი სწორედ იქნება პროფესიული განათლების კვალიფიკაციების მქონე ადამიანების შედეგად. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ დღეს არსებული საქართველოში არსებული შესაძლებლობა ახალგაზრდებისათვის არის აბსოლუტურად ღირებული და ღირსეული ალტერნატივა უმაღლესი განათლებისა. ეს არის პროფესიული განათლება, რომელიც მოიცავს დაახლოებით 100-მდე პროფესიას. ეს პროფესიები იმდენად დიდი და ფართოა, რომ არ შეიძლება აქ მსხდომმა ბავშვებმა ან თუნდაც ნებისმიერმა ადამიანმა თავისი ინტერესების შესაბამისად ვერ იპოვოს. აი დაახლოებით 1-10 მაინც რო თქვით, რომ აი ბავშვებს ეს შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობა, ეს შეიძლება იყოს საინფორმაციო ტექნოლოგიები, ეს შეიძლება იყოს მედიცინა, ეს შეიძლება იყოს ინჟინერია, ტურიზმი, მშენებლობა და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი და მრავალფეროვანი კვალიფიკაცია, რომელიც დღეს თქვენ გვხვდებათ მაგალითად საინფორმაციო ტექნოლოგიების ნაწილი, ხო, რომელიც არის ასე ვთქვათ, ინოვაციები და ტექნოლოგიები დღეს ქმნის აბსოლუტურად სხვა გარემოს და სივრცეს. ეს არის 21 საუკუნის ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ უნარების ფლობა, ხო? დღეს არ არის აქტუალური რაიმე ტიპის პროფესიის დამადასტურებელი დოკუმენტის ფლობა. დღეს შრომის ბაზრისთვის მნიშვნელოვანია უნარი და კომპეტენცია, რაზეც ირინაც საუბრობდა, ანუ რა უნარებს შეიძენთ თქვენ და რა კომპეტენციებს შეიძენთ თქვენ განათლების იმ საფეხურზე, რომელსაც მომავალში არჩევთ და რომლის დამადასტურებელ საბუთსაც თქვენ მიიღებთ, ცალსახად განაპირობებს თქვენს შემდგომ ცხოვრებას, კეთილდღეობას და მეტ შემოსავალს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი სიტყვით რომ შევაჯამოს სერვისი, რომელსაც ქვია პროფესიული ორიენტაცია და კარიერის დაგეგმა. გააქვს შეკითხვები ირინასთან? აი, ხო ხედავთ რამდენი შეკითხვა ერთბაშად. მე ძალიან გამიმართლა, რადგან ჩემი ისტორიისა და სამოქალაქო განათლების მასწავლებელია ქალბატონ ნინო აბულაძე და ის ატარებს არასტანდარტული სახის გაკვეთილებს, რომელსაც სხვათა შორის შეგიძლიათ თვალი ადევნოთ სოციალური ქსელების დახმარებით და მაინტერესებს ხომ არ არის უკვე დრო რომ შევსვალოთ საგაკვეთილო პროცესი. ანუ არასტანდარტული სახის განათლება შემოვიღოთ, რაც უფრო ადვილია და უფრო საინტერესოა. მთელი გადაცემის თემა მოგცა ახლა ამ ახალგაზრდა. ეს ცალკე გადაცემის თემა. რაც შეეხება პროფესიულ განათლებას, ამაზე იყო საუბარი. კი, ირინას აქვს საშუალება რო გასცესებთ. სკოლის მოსწავლე ნანიკო თხილაიშვილი ვარ. ჩემ პირადი გამოცდილებიდან გეტყვით, რომ ადამიანები ჩემს გარშემო ცოტა სკეპტიკურადაც უყურებენ პროფესიულ სასწავლებლებს. იმიტომ რომ აკლიათ ინფორმაცია ამის შესახებ და რას აკეთებს ამ დროს სამინისტრო და როგორ უწევს პროფესიულ სასწავლებლებს პროპაგანდას. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა რომ მომეცით საშუალება რომ ვისაუბროთ იმ ინფორმაციის ნაკლებობაზე, რომელიც მართლაც არსებობს საზოგადოებაში და რაღაცა სტერეოტიპებზე, რომელთაც პროფესიული განათლება და კოლეჯი არ არის ალტერნატივა. პირველ რიგში, ანუ პროფესიულ განათლებაში რა შესაძლებლობები გააქვთ ახალგაზრდებს, ხო? პირველ რიგში ეს არის სწავლა, რომელიც სრულად არის დაფინანსებული სახელმწიფოს მიერ. ანუ აბსოლუტურად უფასო არის სწავლა სახელმწიფო სასწავლებლებში და ასევე დაფინანსებული იქნება შემოდგომიდან კერძო სასწავლებლებში. თქვენ შეგიძლიათ აირჩიოთ 100-მდე პროფესია თქვენი შესაძლებლობის და თქვენი ინტერესების მიხედვით და თქვენ არ გაქვთ შეზღუდვა გეოგრაფიულ ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დღეს ესეთი ტიპის პროგრამები, სრულად დაფინანსებული პროგრამები არის ხელმისაწვდომი საქართველოს ყველა რეგიონში. მეორე საკითხი, ინფორმაციის გაზიარება. დღეს პროფესიულ განათლებაზე უფრო მეტი ადამიანი ლაპარაკობს, ვიდრე ამაზე ლაპარაკობდა 3-4 წლის წინ. დღეს პროფესიული განათლება ხელმისაწვდომი შესაძლებელია რომ იყოს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სამინისტრო ძალიან აქტიურად ავრცელებს და ასევე მედიაც ძალიან კარგად არის ჩართული და ჩვენ გვაქვს შემიძლია დავაანონსოთ 15-16 ივნისი, რომელიც ეხება პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით. ეს იქნება სახალხო ზეიმი, რომელზეც ყველა თქვენ დაინტერესებული ადამიანები იქნებით მოპატიჟებული. სხვა შორის რეალური სივრცე იქნება აქტიურად ჩართული ამ პროცესებში, იმიტომ რომ ჩვენც ძალიან გვაინტერესებს ზოგადად პროფესიული განათლების მომავალი საქართველოში. მე მაგალითად შემიძლია გითხრათ ეს რა თქმა უნდა ნახევრად ხუმრობით, თუმცა კარგ სანტექნიკოს როცა აღმოვაჩენ მე პირადად, მე ვამბობ, ეს არის პროფესორი, ეს არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ
კარგად იცის თავისი საქმე, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა ადამიანი არის თავის პროფესიაში გამართული და მან თავის საქმე იცის ძალიან კარგად. საგაკვეთილო პროცესთან დაკავშირებით არაჩვეულებრივი იდეა მოგცა ამ ახალგაზრდამ. მე მინდა ახლა თქვენ ამ თემასთან დაკავშირებით იაკობის კითხვასაც მინდა დაუბრუნდე ბარისახოს სკოლაში. აი თქვენი საგაკვეთილო პროცესები როგორია და როგორი გინდათ რომ იყოს ის? გისმენთ ყურადღებით, მიკროფონი გადავცეთ. მოგესალმებით, მე ვარ ბარისახოს საჯარო სკოლის მე-10 კლასის მოსწავლე თათია ჭინჭარაული. ზოგადად ჩვენ სკოლაში არ გვაქვს ისეთი, არ არის ისე განვითარებული ჩვენი საგვაკეთილო პროცესები თუნდაც და ზოგადად სკოლა არის ისე მოწყობილი, როგორც ვთქვათ თბილისის სხვადასხვა სკოლებში. ჩვენთან ზამთარშიც უფრო რთულია იქ სწავლა და ჩვენ საგვაკეთილო პროცესი ძირითადად არის უმეტესად ერთ და იგივე პროცესი მიმდინარეობს, გაკვეთილის მოყოლა და ასე და ჩემთვის უფრო სასურველი იქნება და უფრო საინტერესო იქნება და სახალისო, როდესაც სხვადასხვა ვთქვათ აქტივობები იქნება დაგეგმილი გაკვეთილებზე, სხვადასხვა რაღაც გუნდურ დავალებებს გავაკეთებთ ხოლმე. ასევე უფრო საინტერესო იქნება ვთქვათ ფიზიკის და ქიმიის მიმართულებით, არ გვაქვს ლაბორატორიების სკოლაში. აცდები რო ტარდებოდეს ადგილზე. კი, არ გვაქვს ლაბორატორიების სკოლაში, ლაბორატორიების სკოლაში და უფრო ნაკლები ინტერესი არის ფიზიკის და ქიმიის და ბიოლოგიის მიმართ ჩვენ სკოლაში და შეიძლება ითქვას ალბათ საქართველოშიც და უფრო საინტერესო იქნებოდა და სახალისო თუ ჩვენ სკოლაში ვთქვათ ესეთი რაღაცა გაკეთდება, მოეწყოს ლაბორატორიები, ჩავატაროთ სხვადასხვა ცდები და ვფიქრობ, რომ უფრო მეტად დაინტერესდებიან მოსწავლეები და ზოგადად უფრო სახალისო და მეტი ინტერესი გაჩნდება ამ საგნების მიმართ. იაკობ, შენ რო დასვი შეკითხვა, რომ ვთქვათ ქალაქში როცა მიდიან ბავშვები და გინდა რომ ისინი უკან დაბრუნდნენ. აი ამ ტიპის საგაკვეთილო პროცესი დააბრუნებდა ამ ბავშვებს სკოლაში, შენ როგორ ფიქრობ? ჩემი აზრით ასეთი ტიპის საგაკვეთილო პროცესი ხელს შეუწყობდა იმას რომ ბავშვი კი არ ჩავიდეს სოფლის სკოლიდან ქალაქის სკოლაში, არამედ ქალაქის სკოლიდან ამოვიდეს სოფლის სკოლაში. ქალაქი უფრო იმიტომ მიდიან ჩემი აზრით ბავშვები ქალაქის სკოლებში, რომ იქ უფრო მეტი მეტი განათლების მიღება შეუძლიათ და ასეთ ღონისძიებებში უფრო მეტად ჩართულნი არიან. ლუკა, შენ თქვი რომ სკოლაში არ ახარ ასე მშვიდად და იქ საკმაოდ ისე გაკვეთილზე იქცები როგორც ცელქობ? ყველა მასწავლებელთან ცელქობ თუ ზოგთან ცელქობ და ზოგთან ვერა? თითქმის ყველასთან. თითქმის ყველასთან. აი, რას ნიშნავს შენთვის კარგი გაკვეთილი? რას ნიშნავს შენთვის კარგი მასწავლებელი? კარგი მასწავლებელი ნიშნავს იმას, რომ რაღაცნაირად უნდა დაგაინტერესოს ნებისმიერ თემაზე, ისე უნდა გააკეთოს ყველაფერი, რომ არც იცელქო და ყურადღებით მოусმინო რა. არ არის. შენ ცელქობა შეწყვეტა იმ შემთხვევაში, თუ მასწავლებელი საინტერესო დაგიხსნის გაკვეთილს? აი, რა არის შენთვის საინტერესო გაკვეთილი? საგანი რომელია თუ არა. აი გაკვეთილი თუნდაც საგანი, აი საგანი გიყვარს მაგალითად ქართული ენა და ლიტერატურა, მაგრამ აი მასწავლებელმა როგორ უნდა აღიხსნას, შენ აი წყნარად ვი და დაჯდე, აი ხლა როგორც მე მისმენ, ჩაერთო პროცესში, დაინტერესდე, მე წახვიდე სახლში, მეცადინო პლუს ისე რომ არ დაგაძალოს არავინ და არ გავარდე თქვათ ეზოში, აი ეს როგორ უნდა მოხდეს? წამით. ვიფიქრე, გაქვს ამის დრო. ერთი აი როგორც ახსენეს, აქ ისე რა, აი გუნდურად რომ გააგვანაწილონ და გამუშაონ, ჩაგვთონ რაღაცნაირად, თქვა დისკუსია რო იყოს გაკვეთილზე შენ ხარ. აი თქვა ისტორიის გაკვეთილზე მიდის დისკუსია, რომ ერთი კონკრეტული თქვა მეფე აი ამ შემთხვევაში სწორად მოიქცა თუ არა და სხვა სიტუაციაში როგორ იქნებოდა, როგორ განვითარდებოდა მოვლენები და ზოგადად ისტორია. ეს შენ დაგაინტერესებდა. ნიკა, მე მაინტერესებს ამ კითხვა მქონდა. ვიცით ყველამ რომ არსებობს კანონი. მაგრამ ხმამაღლა ვიტყვი რომ ეს კანონი ნებისმიერი მარტო ჩვენი ქვეყანაში კი არა საერთოდ სოფლიოში ნებისმიერი ადამიანები წერენ კანონებს და შეიძლება არ მოერგება ყველა სიტუაციას მაქსიმალურად ახლოს იქნება მაგრამ არ მოერგება არსებობს ასევე დაუწერელი კანონები რა რომელზეც ვიძახეთ ხოლმე რა ეს ცოტა ჟარგონული არის მაგრამ აი მანდატურზე და იმ ჩხუბის თემას დაუბრუნდები მე აქ ხო არ არის მარტო იმაზე რომ ჩხუბი მოხდა და ჩვენ უბრალოდ არ მოხდა ჩხუბი, ყველანაირად შევეცადეთ და არ მოხდა ჩხუბი.
გავანეიტრალი სიტუაცია. აი მე ანუ მარტო ის ხო არ არის გასაკურნი, ვინც არის ჩაგვრელი. ანუ ვინც იჩაგრება ის იმასაც ხო უნდა მაგიტო თქვი ჩხუბი საჭირო არის მეთქი ბიჭისთვის, რომ ანუ ჩხუბი მით უმეტეს ანუ ჩვენ ცხოვრებაში მე მაგალითად ამ 16 წელიწადში უკვე ბევრი ისეთი რაღაცა ვნახე, რომ ფიქრობ რომ ანუ ბევრი რაღაცა უნდა ნახოს მოკლედ ადამიანმა რა ანუ თუნდაც ის ჩხუბი და არა ნუ ეს გასაკეთებია გამოცდილება ცხოვრებისეული უნდა მიიღოს ადამიანმა ოღონდ ნუ კარგი იქნება თუ ეს არ იქნება ჩხუბი დიახ და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს დაუწერელი კანონების რაღაცა უნდა მოერგოს სკოლას ისე რომ ანუ მარტო შინაგანა წესიო აი რო ახსენეს მაშინ მეიცი რა დროზე ვოცნებობ როცა შენ მაგაზე აღარ ვფიქრებ დაუწერელი კანონი და დაწერილი კანონი და მთელი ამბები და აი მაგალითად მოემზადები გაკვეთილისთვის ძალიან ბედნიერი გაიქცები სახლში ჩართავს სასწრაფოდ კომპიუტერში შეხვალავ კომპიუტერში იმეცადინებ გადმოწერიქი და მნიშვნელოვან რაღაცებს და აი კანონებს მე შექმნი შენ თვითონ და ისეც რომელიც შენს მოგეწონება და მოეწონება საზოგადოებასაც ძალიან დიდი მადლობა ყველა ამ შეკითხვისთვის მე ბოლოს შეკითხვა მინდა დაუსვა სამწუხაროდ დრო რა თქმა უნდა თავის აშვება და ჩვენ აღარ დაგვრჩა დრო იმისთვის რომ კიდე მეტი ვისაუბროთ თუმცა მე გვპირდებით რომ ჩვენი შეხვედრა იქნება ძალიან ხშირი და ჩვენ ამ თემებზე ვილაპარაკებთ ძალიან ბევრს და შეგვიძლია ეს თემები საერთოდ ჩავშალოთ. ირინა, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც ჩვენ წავაწყდით რეალური სივრცე, ეს იყო ინფრასტრუქტურული თემები სკოლებში, ანუ წყლის პრობლემები, წყლის ხარისხი, ასევე ტუალეტების არ ქონა, ძალიან ბევრი მთიან სოფლებში განსაკუთრებით. აი ამ პერიოდში ჩვენ დაგვიგროვდა ეს ინფორმაცია და ძალიან გვინდა რომ მოდით შევაჯამოთ ყველაფერი, მაგრამ ბოლოს მე მაინც საგეკვეთილო პროცესზე მინდა წავიდე, იმიტომ რომ სკოლა პირველ რიგში მაინც არის დაკავშირებული მასწავლებელთან, საგეკვეთილო პროცესთან და იმ ინტერესთან და мотиваციასთან, რასაც ეს ბავშვები ითხოვენ. აი ამისი ხედვა როგორ არის სამინისტროს მიერ და ამაზე შევაჯამოთ, მოდით მხოლოდ დღევანდელი და შევთანხმდეთ, რომ ჩვენ აუცილებლად ხშირად შევიკრიბებით. აუცილებლად ძალიან მოკლედ შევეცდები, რომ ვთქვა, ინფრასტრუქტურა არის უმნიშვნელოვანესი ელემენტი კარგი გაკვეთილისთვის. ასე ვთქვათ, ერთ-ერთი წინაპირობა არის იმისთვის, რომ სივრცე იყოს მოწყობილი შესაბამისად, რომ ჩვენ გაკვეთილი, ასე ვთქვათ, არ გვციოდეს, არ გვაწვიმდეს, გქონდეს საკლასო ოთახი, მორგებული სივრცე, ისე რომ განათლება მივიღოთ, თუმცა არასაკმარისი არის ნამდვილად. კვლევები აჩვენებს იმას, რომ იმ ქვეყნებში, სადაც ასე ვთქვათ, განათლების სისტემები განვითარდა, ცხადია, როდესაც პირველი განვითარების ეტაპები იწყება, ძალიან დიდი ეფექტი აქვს ინფრასტრუქტურულ განვითარებას, ასე ვთქვათ, შედეგები ძალიან მალე უმჯობესდება. მაგრამ ეს შედეგები არის ლიმიტირებული. თუ ამას არ მიყვა საინტერესო და შინაარსიანი საგაკვეთილო პროცესი, ეს შედეგებზე უკვე აღარ მოქმედებს. თქვენ ლაბორატორიები ახსენეთ მაგალითად და ჩვენი ერთ-ერთი ძალიან დიდი ფოკუსი იქნება მაღალმთიანი სკოლები აუცილებლად, იმიტომ რომ ზუსტად იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ნამდვილად გვინდა რომ ეს სოფლები არ დაიცალოს და რაც უფრო მეტი ადამიანი დაბრუნდეს ამ სოფლებში, თუმცა ხშირ შემთხვევაში ლაბორატორიის ქონას ჩვენ კვლევები რო ჩავატარეთ, ვნახეთ, მოვიკვლიეთ, იქ სადაც ბევრი კომპიუტერი ან სამეცნიერო ლაბორატორია არის, ხანდახან არის დაკეტილი. ჩაკეტილი და სულაც არ იყენებენ სკოლები ამას. აი ეს მასწავლებლების შეცდომა ხო არ არის? ეს არის მასწავლებლების შეცდომა, ეს არის ადმინისტრაციის შეცდომა. ჩვენ ძალიან ბევრი ტრენინგი ჩაგვიტარებია, მაგალითად საბუნებისმეტყველო მეცნიერების მასწავლებლებისთვის, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად 1000 ლერის გამოწვევის ფონდისთან, ასე ვთქვათ, პროექტის ფარგლებში, სადაც საერთოდ არ არის საჭირო ლაბორატორია იმისათვის, რომ ჩაატაროთ ცდები. უბრალოდ უნდა გახვიდე ბუნებაში და იქ შეიძლება დააკვირდე ისეთ პროცესებს, რაც ძალიან კარგად აიხსნება ქიმიის, ბიოლოგიის თუ ფიზიკის ფარგლებში. იმის თქმა მინდა, რომ საგაკვეთილო პროცესის ხარისხს აქვს უდიდესი მნიშვნელობა და შეიძლება ხშირ შემთხვევაში ინფრასტრუქტურაზე მეტიც კი. თუმცა ჩვენი ვალი არის, რომ მომავალი წლების განმავლობაში სრულად აღმოფხვრათ ინფრასტრუქტურული პრობლემები. ჩვენ ძალიან უხეში დათვლა გავაკეთეთ და ახლა ვაზუსტებთ ამ ინფორმაციას. დაახლოებით 5-6 მილიარდი გვჭირდება იმისთვის, რომ საქართველოს საჯარო სკოლების ინფრასტრუქტურული პირობები სრულად ავიყვანოთ ძალიან მაღალ სტანდარტებზე. ამას ჭირდება დრო. მაგრამ რაც არ მოიცდის და აუცილებლად ძალიან სწრაფად არის მისახედი, ეს არის თვითონ გაკვეთილის შინაარსი და ის თუ რა ხდება საკლასო ოთახში. აბსოლუტურად გეთანხმებით, საინტერესო გაკვეთილი არის საწინდარი ყველა იმ შედეგების გაუმჯობესების და იმ პირობების ჩამოყალიბების, რაც ჩვენ ასე ძალიან გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ პიზა არის ესეთი საერთაშორისო კვლევა 15 წლის მოზარდები, სადაც საქართველო იღებს მონაწილეობას, რომელიც გვაჩვენებს, რომ დაახლოებით 9/1000-ზე მეტმა ჩვენმა 15 წლის ახალგაზრდებმა
არიან დაახლოებით 50%-ზე მეტი წიგნიერები, საბუნებისმეტყველო მეცნიერებისა და მათემატიკის მიმართულებით არის დაბალ ძალიან ესეთ ყველაზე ქვედა დონეზე 50% ხალხი 15 წლის მოზარდების. რაც არის კატასტროფა. იმიტომ რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ნახევარი ჩვენი ახალგაზრდების არ არის მზად მომავალი ცხოვრებისთვის და ეს გვაქვს სასწრაფოდ მისახედი და მასწავლებელი, სკოლის დირექტორი და აი ეს გაკვეთილების შეცვლა და აი ახლა ზუსტად 50 საპილოტე სკოლაში ვმუშაობთ, ზუსტად ეს არის მიზანი, რომ მასწავლებლებს თვითონ სკოლაშივე დავეხმაროთ რომ თავიანთი საგაკვეთილო პრაქტიკა შეცვალონ და გახადონ ის მეტად მოსწავლეზე ორიენტირებული. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ დამთავრდა ჩვენი გადაცემის დრო. მე ფიქრიას მინდა ვთხოვო, იქნებ ერთ წუთში ზუსტად გითხრათ, როგორი გინდათ იყოს სკოლა და თქვენთვის რა იქნებოდა ყველაზე მნიშვნელოვანი. ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენი საეთერო დრო იწურება. ჩვენი სკოლა, რა ვიცი, ჩემი აზრით, კარგი სკოლა გვაქვს, მიუხედავად იმის, რომ რაღაცები არ არის განვითარებული ლაბორატორიები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენი მასწავლებლების და მათი ასეთი განათლების მხრივ, ჩემი აზრით, კარგი მასწავლებლები ყავს, მაგრამ უფრო აქტიური, უფრო განსხვავებული გაკვეთილები რო იყოს, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც და დანარჩენი მოსწავლებლისთვისაც კარგი იქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა ფიქრია განსაკუთრებით იმისთვის რომ ჩამოხვედით და დაესწარით დღევანდელ გადაცემას. ბოდიში მიც ვეღარ მოასწარით შეკითხვების დასმა და მოსაზრებების გამოთქმა, თუმცა მე ვიმეორებ რომ ჩვენ აუცილებლად კვლავ შევიკრიბებით ამ სტუდიაში ზუსტად ამ შემადგენლობით შეიძლება დაგვემატონ კიდევაც ადამიანები. მე მაგალითად გთავაზობთ რომ შემდეგი გადაცემის თემა იყოს კარგი მასწავლებელი. ვინ არის კარგი მასწავლებელი? თქვენ რას ეძახით კარგ მასწავლებელს და სამინისტრო რას თulis, ვის თulis კარგ მასწავლებლად? ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მოგვისმინეთ და გვიყურეთ. 1 ივნისი მინდა მოგილოცოთ ყველას, იმიტომ რომ თქვენ გევალებათ რომ ამ ადამიანებისთვის შექმნათ საუკეთესო პირობები, რათა მათ ძალიან კარგად ისწავლონ, დაძლიონ ბევრი სირთულე და ცხოვრებაში მიაღწიონ ძალიან ბევრს. რას ნიშნავს ბევრის მიღწევა? ეს კიდე სხვა გადაცემის თემაა. მე გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე ნახვამდის.